პარაშას, ნუ თოლდოტიდან ხედავთ იცხაკ აბინუს თავგადასავალ, რივკა იმენუს თავგადასავალს. სამწუხაროდ ამ პარაშაში უკვე ეს ამ მამების იცხაკი და რივკას ისტორია უკვე სრულდება ჩვენთვის აქ ამ პარაშაში. იცხაკის კიდე გრძელდება, ხოლო რივკა დედაჩვენის გადაცვალებას ვხედავთ, ასე რომ ეს პარაშეები არის ძალიან საინტერესო პარაშეები. დაწყებული პარაშათ ვაიეცე იააკო მიბერშებაყიდან გაგრძელებული შემდეგი პარაშათ თოლდოტი. აგერ ჩამოსული ვართ პარაშათ ვაიშლახიდან მივდივართ ვაიეშებისკენ, იოსებ აცადიკის თავგადასავალისკენ. ეს ყველა პარაშეები არის ძალიან დრამატიული პარაშეებიც ერთ მხრივ, საინტერესო პარაშეებით შინაარსი, რომელიც არის ძალიან ღრმა შინაარსი, რადგანაც რომ ამ პარაშეებში ჩვენ ვხედავთ ბევრ რაღაცას და მე მინდა რომ შევეხო რამოდენს ამ ყველაფრიდან. ვხედავთ პირველი რომ იაკობ აბინუ ჩამოდის წასულ პარაშის დასასრულში, უყურებთ რომ გამოსული არის იაკობი ლაბანის ოჯახისაგან. გზაში კი იაკობი როცა რომ ახლოვდება ქენაყანის ქვეყანას, მამაპაპურ დედამიწას, მაშინ ვხედავთ რომ სეფერ თორა წერავს ასეთ სიტყვებით: ვიაკოვ ალახ ლედარკო. იაკობი კი იარებოდა მის გზისკენ. შემოხვდნენ მას ღმერთის ანგეროზები. მაშინ დაიძახა იაკობმა, როცა რომ იპოვნა ისინი, დანახა ისინი. დაიძახა რომ ბანაკი ღმერთისა ყოფილა ეს და დაარქვა სახელი მათ გილსა მახანაიმ. მახანაიმ ეს არის უმრავლესობის ენით ბანაკი, ბანაკები, ესე იგი გამჩენის ბანაკები, ანგელოზების ბანაკები. ამ ადგილიდან, კუთხედან, სადაც რომ ამ ანგელოზების ორ დიდ ბანაკს ხდება იააკობი, წერავს სეფერ თორა დღევანდელ პარაშას. ვაიშლახ იააკობ მალახიმ ლეფანა. გაგზანა იააკობმა ანგელოზები წინაშე მისა. მიუგზანა ესავს ძმასა მისა, ქვეყანასა სეყირისას, ველსა ედომისას. დაავედრებს მათ ამნაირად. ენგრეთ მოახსენეთ მას, თანა ბატონ საჩემსა, თანა ყესავსა. ენგრეთ შემოგითვალა შენ, შენმა ყმამ იაკობმა. ლავანთან კი ბიძა ჩვენთან ცხოვრობდი. შემამა გვიანდა მე ვიდრე ეხლა აქამდე. არის ჩემთვის ხარი, ვირი, ცხვარი, ხმა და მოახლე. გიგზანი მე შენ, დაგიცხადებ მე შენ, ბატონო ჩემო, რომ იპოვნო სიყვარულობა შინა თვალსა შენსა. ბრუნდება ეს მოციქულები, იაკობს ეუნებიან. შენ კი ჩვენ გაგვიშვი შენ ძმასთან. ამბობ რომ ის არის შენი ძმა, მაგრამ ის შენ როგორც ძმა ენგრეთ არ გეწყობა, ენგრეთ არ მოდის შენსკენ. მხოლოდ ჩვენ შეგვხვდა ესავი, ის განთქმული, რომელიც რომ ამაცი, ძლიერი, პრინცი, რაშაყი, ბოროტი და კიდე მოდის ის მართები ჩვენსა საომრად. 400 კაცი თან მოყვება მას. მაშინ შეშინდება იაკობი მეტად. გაუჭირდება მას. მაშინ გადაწყვეტა იაკობმა და გაანახევრა მისი ხალხი, აქცია ისინი ორ ბანაკებად. თუ ერთ ბანაკს შეეხება ესავი, მეორე მაინც გადარჩეს. მეორეთი დგება იაკობი და ლოცვილობს ღმერთის წინაშე. გამჩენო ღმერთო, გადამარჩინე იმის ხელისა ძმის ჩემისაგან, იმის ხელისა ყესავისაგან. სამეთი იაკობი საჩუქრებს ალაგებს, აწყობს იმისათვის, რომ შეხვდეს მის ძმას და შეიძლება მაინც მონანიებით მას რო ველაპარაკო, ცოტა თავის დახრით, ჩამოწევით, ჩამოკაჩვით, შეიძლება იმანაც ჩამოვიდეს, ჩამოიწიოს მშვიდობისკენ და ჩვენში დამყარდეს კიდევ მშვიდობა. პარაშა არის ასეთი. ასე დავიწყეთ ეს პარაშა. ამ პარაშის დასაწყისი, თუმცა ასეთია. მაგრამ ფარაშის ბოლო დასასრულისი თავდება სხვანაირადაც. და ვხედავთ, რომ ამ პარაშაში ბოლოს სეფერ თორა აღნიშნავს და წერს: იაყაკობი, როცა რომ უახლოვდება ქვეყანას ერეც, მაშინ კი მოუდის იაყაკობს ცნობა და ეუნებიან, რომ იგი ძიძა გამზდელი, ვინც რომ პატრონობდა დედამის რივკას ბავშვობიდან, ქალბატონი დებორა აბზანდაო. იაყაკობმა თან დებორას გადაცვალების ამბავი რო გაიგო, რომელიც რომ მასთან მოხდა იაყაკობთან, ეს დებორას გადაცვალება, აგერ ერეციდან მოდის ამბავი, რომ გადიცვალა დედამისი რივკაც. იაყაკობი იმ დღესვე გლოვიერობას ატარებს იქ, ტირის დაატირა დედას და დაატირა ქალბატონ დებორას. დებორას გადაცვალება და ტირილი იაყაკობმა აღნიშნა საინტერესო ამბავით, სახელის დარქმევით იმ ადგილს დაარქვა იაყაკობმა, სადაც რომ დაატირენ, სპედაობა ჩაუტარენ დებორას და დედამის ერთად, დაარქვა იმ ადგილს ალონ ბახութ. ესე იგი, ხე, რომელიც რომ ალონის ხე არის, სატირლად ვაქციეთ ეს ხეო. ჩვენმა ცრემლებმა მორწა ეს ხეო, დაატირა ხეზე და სახელით შეარქვა ადგილს, რომელიც დღევანდამდე არის ერეც ისრაელში, განთქმული ადგილი, ქვია სახელად ალონ ბახութ ამ ადგილს. საინტერესო არის, რომ დედამისზე, რივკაზე იაყაკობს სახელის დარქმევა არ გაუკეთებია. რახელიც გადიცვალა. დასაფლავა რახელიც. ამ პარაშაში ესეც. რივკა, დებორა, რახელის გადაცვალება სულ ყველა მოთავსებულია პარაშაში. რივკა არ წერია, დებორა წერია პირდაპირ. რივკას გადაცვალება არ არის აღნიშნული. რახელის გადაცვალება კი. და რახელის გადაცვალებასთან დაკავშირებით გზაზე დაასაფლავა რახელი, მაგრამ სახელი ადგილისთვის არ დაურქმევია. პელე, სასწაული, ცოლი რახელი. ხელა სიყვარული სულით, ნეფეშით მიკრულები იყვნენ. და მე ეს ნათქვამი კიდე ვიტყვი და კიდე გავიმეორებ. ჩვენ ადამიანები როგორც უყურებთ ამათ ურთიერთობას დღევანდელი ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე მონაცემებიდან, იმ ეპოქადან რაშიც ვართ აღზრდილები, რასაც ვხედავთ, რასაც გვაწვდენენ, რასაც ვკითხულობთ, რასაც ვსწავლობთ ხალხიდან, რასაც უყურებთ, ამ ყველაფრიდან არის ჩვენი გაგება, რას ნიშნავს სიყვარული, რას ნიშნავს ურთიერთობა. აქ იმნაირ ხალხზე ალაპარაკი. სხვა ეპოქაში ცხოვრობდნენ. ესენი იყვნენ მაღლაური წყობის მაცხოვრებელი, ხოლო დაბლაური დედამიწაზე. და მათ გაგებაში ეს ამბავი სხვა რამეს უკავშირდება. მართლაც სასწაულია. თუ გავიგოთ ეს რომ და ჩავწვდეთ ყველა მაყურებლებმა, თუ გამჩენა ამოირჩია აბრაამი, იცხაკი, იაყაკობი და ამოირჩია რახელი. რო ესენი იყვნენ იმ თაობის მერქავა, გამჩენის მერქავა. ესე იგი, ამ ქვეყნაც გამჩენის ღირსების მატარებლები, როგორც მერქავა არის ფაიტონი, ეტლი, ადამიანის მატარებელი, ამყვანი, ამციკველი. ხო ეს არის ფაიტონი, ეტლი, აგალა, მეხონა, ამით ხო აციკავენ ადამიანს, აიყვანებენ ადგილიდან ადგილისკენ. ქავიახოლ, რო გავიგოთ, ესენი ბრძანდებოდნენ გამჩენის მერქავა, გამჩენის ეტლი, რო გამჩენის სახელს ატარებდნენ ადგილიდან ადგილზე. თქვენ იგებთ რაზე ალაპარაკი. ამას ცოტა რო ახსნათ, ხა ჩვენ ვიცით რომ აბრაამი გზანდება იშახესე. კაბალაში განთქმულია. ხო არის ხაგათნაიმ. რა არის ხაგათი? ხესედ, გებურა, თიფერეთ. მერე მოდის ნეცახი, ოდ, იესოდ, მალხութ და აბრაამ აბინუ იმ ჭურჭელში, რომელიც უფალმა თავიახოლ ჩამოასცხა ჭურჭელი, შექმნა, რომელსაც ქვია წყალობის ჭურჭელი. ესე იგი ღმერთმა მისი წყალობის უნარი, იმხელა დიდი უნარი გამჩენიც. ამ ჩამოსხულ ჭურჭელში, რომელიც აქცია მისცა ამ სოფლიოს, ამ დაბლაურ მატერიალურ მაცხოვრებლებს, ჭურჭელი შეუქმნა, რომელშიც მისი წყალობა თავიახოლ, რო ვთქვათ, ჩვენი უბრალო ტკუით, იქ თავსდება. იმ ჭურჭელში ინახება საუნჯე. ფული გაქვს ადამიანი. ხო გჭირდება რაღაცა ყოლოფი, რომ შეინახო შენი ფული პორტფელი, ჯიბეში კიდეს პორტფელი, რაღაცა გაქვს სეიფი, ხო არის ეს სპეციალნა იმისათვის რომ შეინახო ის შენი პატარა ქონება. თავიახოლ გამჩენის ამხელა დიდი მონაცემი. წყალობის ძალა აბრაამმა მოათავსა. იცხაკმა გეყურა. იაყაკობმა თიფერე სიმშვენიერე შეზაებული იყო ორივედან. ხან მაგარი იყო, მკაცრი იყო, ხან წყალობიანი, შუათანაგზა. ეს არის იაყაკობი და ეს არის კაბალაში მესამე ჭურჭელი, რომელიც რომ ჩამოდის ამ ქვეყნად. და ეს ჭურჭლები გამჩენმა თავისი მონაცემების ჭურჭლები, რაც რომ არსებობს, გამჩენ ღმერთში კაცობრიობას აჩუქა და ამის სიმბოლად გახადა. წყალობის სიმბოლად აბრაამი, გავუვირდით. გახადა იცხაკი გებურა, ამათ სიპაგარი, ესე იგი, რომელიც რომ ახად იცხაკ რო იტყვიან, შიში უჯდებოდა ადამიანს, ვინც ხედავდა სახეზე იცხაკს. რატო? გამჩენი ჩაბეჭდილება ყაკედიდან ასული კაცი, სამწირველოზე, დანაყელზე დადებული. და ეს იყო იცხაკ აბინუ, რომელსაც რომ ეს ზალა მეეცადა უკვე არსებობდა იცხაკში. და იაყაკობი თიფერეთი. ხა აქედან წარმოიდგინეთ, რომ ეს ხალხი უბრალო ხალხი არ არის. ჩვენ დღევანდელმა თაობები ათასობით წელიწადი ჩვენ რასაც ვაკეთებთ, რო იცოდეთ, ჩვენ ვასწორებთ ჩვენ ნამოქმედარით, ჩვენი მადლებით, ჩვენი გაკითხულ თორით, გამჩენის სამსახურით, ერთმანეთთან დახმარებით, ყველაფრით, რაც თორაში გვიწერია 613 დავალებები, რომ გააკეთეთ. მთელი კაცობრიობა, ვინც ვართ, დაწყებული თორის მიღების დროთან, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ჩვენ ვერ შეგვისტორებია 38 წელიწადის სიცოცხლის აბრაამ, იცხაკ და იაყაკობის. ხო წარმოიდგინეთ, ეს ხალხი ცხოვრობდნენ. რამდენი სიცოცხლე აბრაამა? მოდიში რომ ცოტა გადავედი ჩვენ თემიდან აუქნაზე, ლიბრეტონაზე. აბრაამა იცოცხლა რამდენი? 175 წელი. 5 წელიწადი დაარქვა, ხო? 180 უნდა ეცოცხლა. იცხაკმა შეამტერა 180. იაკობმა 157. რამდენი დააკლა იაყაკობ? 33 წელიწადი. ესე იგი, ამათ რო ეცოცხლა თითო ერთ 180 წელი. არ დაკლებულიყო აბრაამს 5, იაყაკობს 33. ეს 38 წელი არ დაკლებულიყო, მას შეხიმოსული. რატო გეტყვი უბრალოდ გაიგეთ? მოდი უბრალოდ დავკვირდას გეტყვით. სამჯერ 180 რამდენი გამოდის? 540? ისრაელი რო აიღო გემატრია, რამდენია? 541. ეხა დიოთე. ესე იგი, თუ შემთელდებოდა 540, იწყებოდა ცხოვრება მაშიახის ისრაელის ერისთვის. ესე იგი, რო დააკლდა ჩვენ მამებს 38 წელი, ჩვენ იმ დროდან ამ 38 წელს ვასწორებთ და კიდევ ერთ შევასწორებთ. და რამდენი ძალა უნდა ქონოდა ან აბრაამ, ან იცხაკ, ან იაყაკობ თავიანთ წლებში რამდენი მოასწრენ და გააკეთեն. ჩვენ წარმოდგენა არა. ვაფშე. ამას არის ჩვენი მოსაბშილო ცვილო აი დღეებში. გალე ქევოდ მალხუთეხა ყალენუ მერა. რა არის გალე? გიმელ ლამედეი გიმელი და ლამედი 33 ეი 5 ესე 38-ზე ლაპარაკი. გამჩენო ეს 38 წლები. რომლებიც რომ ჩვენ მამებს დააკლდა და იმათ რო ემუშავნა, სოფლიო შემთელებული იქნებოდა, ჩვენ ვამსწრებთ ამას და მსჯელობთ გამოვაკეთოთ ეს წლები. მალე ქენი რომ ჩვენ შევძლოთ და გამოჩნდეს შენი ღირსება ქვეყანაზე. რა ეს რა სეკრეტი აკნა. 540 სამი მამა რო ყოფილიყო, მოდიოდა 551, რომელიც არის ისრაელი, ამათ დააგრდა 38 წელი, ეს არის გალე, რასაც მუსაფებში ჩვენ ლოცვირობთ გამჩენთან, გამოცხადდეს და გამოჩნდეს შენი გზალა. მაშასა და მე, რამიდა რო თქვა, რას გულისხმობ? თითო წელი ამ მამების რამდენ დრო და ჩვენ წლის ნამუშევარ გამჩენთან. ყველას დელიკაცობულობის. გაიგეთ გარეშე. რამდენი წელი გავიდა? აბრამის ხალხი აღარ გავიდა დღევანდამდე. რამდენი წელი? ხო არ გასული 3500 წელი. 3500 წელი ეს 38 წელი მათი კიდევ ვერ შევამს. ამ ხელა ხალხი იყვნენ. ამიტომ ჩვენ რო ლაპარაკობთ, იაყაკობი შეხვდა რახელს. და რახელი გადახედა და შეიყვარა იაყაკობმა რახელი. სხვა გაგებებისია ლაპარაკი. ხალხმო, თქვენ აქ ბოდიში რომ ასე ვლაპარაკობ, მხოლოდ ჩვენი უბრალო კაცობრიულ გადახედვით უყურებთ ყველაფერს. ჩვენი აჩქებით ვასამართლებთ ყველას. მაგრამ გავიგოთ რომ მათი სიყვარული ნიშნავს სხვა რაღაცას. იმიტომ აქ არის ლაპარაკი ნეშამოთებზე. ის ბრძანდებოდნენ დიდი ნეშამა. იაყაკობ აბინუ ნეშამა პირდაპირი ადამ არიშონის. ეს არ არის უბრალო რაღაცა. აბრამის ვერ მიაღწია აბრამ ამას. აბრამი იყო ნეფეში ადამ არიშონის. ისხაკი რუახი ადამ არიშონის. იაყაკობი პირდაპირ ნეშამა. ამიტომ არის ხოდეში არის. ამბობ ჩვენ იარე. ალეფ იუდ იუდ რეშ. აბრაამ ისხაკი იაყაკობ რახელი. რატო? რომ ეს არის მერკაბისო. და იარში ისრაელმა უკვე მერქაბა ჩამოაწვინა ქვეყანაში დაბლა, როცა დაიწყენ, გამოვიდნენ ეგვიპტედან, შეასრულენ დაიწყენ ღმერთის სამსახურის შესრულება, ყომერები დაითვალენ, უკვე მზადებოდნენ და ის კედუშა, რაც მსოფლიოში იყო აბრაამ, ისხაკ, იაყაკობის და რახელის დროს, ჩვენმა მამაპაპამ ხოდეში იარში ჩამოიტანა დაბლა ქვეყანაზე. აი ეს არის ამის სეკრეტი. ყველას აქვს დაზიპირებული. იარი, რომ მოვა იარი. ამას მოისმენ, აიღებენ ჭიქას, რაღაცა მისმენ. ხასიდიმ აბასე. აბრაამ, ისხაკ, იაყაკობ, რახელი. ჯო რა გინდა რახელთან? მეკითხები. ვერ მარცავის პასუხი. რა კი, ეს დაზიპირებულია, მაგრამ რატო? ამის სიდან მოდის ეს თქმულობა და რასთან დაკავშირებით? ხლა მე არ მინდა გადავიდე წასულ ფარაშევზე. დიდი ვერ მოვასწარი სამწუხაროდ ახლა დებრეტორებში ვერ ვასწავლ ყველაფერ, მაგრამ ეს ვიცოდეთ ყველამ რომ ეს რას მინდა რომ ვთქვა, რომ ეს დაკავშირება იაყაკობი და რახელის სხვა დონეზეა ლაპარაკი. მაგრამ რივკა რო აბრძანდა, რივკას გადაცვალება სებეთორაში არ გიწერია პირდაპირ. დებორაზე დაიწერა, რახელზე დაიწერა. დებორა მაინც აჯობა რახელ ერთ რაღაცაშიო. რაში? დებორაზე ადგილს, სატირალ ადგილს სახელი დაერქვა. რახელი კი დასაფლავდა. მაცებეთ ებურათ რახელ კი დედვა მაცება ებურა აპატიოსნებულად, მაგრამ სახელი არ დიწარდა არაფერ. არ დაიწერა რომ აქ დატირების ჩატარდა ცერემონია, ხალხმა დაატირა, როგორც რომ ჩვენ ვკითხულობთ დებორაზე, ალონ ბახუტ ხეს და სახელი ხეს სატირალა ხე, ესე იგი დაატირენ, იმდენი ტირენ იქ და იქ დასაფლავენ, იმდენი ტირენ, რომ მოირწაო ხეო ხალხის ცხრებითაო. აგარი. მაგრამ ძალებენ რახელი ვინ იყო ყველა მიცოდა. მაგრამ ამ ხალხისთვის, იაყაკობის შვილმა მავლისთვის ცნობილი არ იყო ვინ იყო ის ქალბატონი, რომელიც რო ჩამოვიდა ერეც ისრაელიდან. მოხუცებული ქალი, დებორა ერქვა სახელად. იაყაკობი იცნობდა მას. სიდან? დედის ოჯახიდან. სადაც დედამისი იყო რივკა, ყოველთვის ეს ქალი იყო. ეს იყო ძიძა, მისი ამხსნელი, მისი ნანი, რო იტყვიან. ვინ დაგიმღერა ნანაო, რო იტყვიან ქართულად. ეს იყო. როც მღერიდა, ზდიდა, პატრონობდა, აჭმევდა, ასმევდა. დედობას უწევდა. ბავშვი იყო რივკა დედაჩვენი, რომ მიატევა დედამამის ოჯახი. ამ ქალმა გაზარდა. იაკობიც მის ხელში გაიზარდა. იაკობისთვის ცნობილი იყო ვინ არის ეს ქალი. მისი გარდაცვალება ტრავმა იყო. აბრძანდა. თან მოდის ამბავი, დედა შენ რივკაც აბრძანდაო. რივკაც ამიბრძანდა დედა, აგერ მამტანი ამბავის დებორა არის. მოიტანა ამბავი დებორამ და დებორაც აბრძანდა. ცუდი ამბავია. დაარქვა სახელი და ალონ ბახოც. არ გეგონოთ ჩიტი გაფრინდაო. არ გეგონოთ ვიღაცა, რადგანაც თქვენ არ იცნობდითო. ეს ქალი დიდებული ქალი იყო. იმიტომ დარქვა. რახელი არ ჭირდებოდა სახელების დარქვა. ყველა იცოდა ვინ იყო რახელი. რახელი იაკობის ცოლი, ულამაზესი, ეშეთ-ხაილი, იეფათვარ, იეფათმარე, ყველანაირად გამორჩეული ქალი. უჭკვიანესი ქალი. იაკობის ნამდვილი ტუპი ნეშამის. ყველა ნახა ესე. ამას რეკლამა არ ჭირდებოდა. ყოველთვის გვარს თქმა, წყალს რეკლამა არ ჭირდება, წყალს. წყალი ყველა სჭირდება დასალებად. ამას არ უკეთებენ რეკლამას, რეკლამას უკეთებენ საქციელ მქონებას უარი ცნობენ, რომ დაახასიათო, აბა, ღირს ამის ყიდვა და უკეთებენ ღირს სომოტოსინ, ლედვარი ნომუქარინ, შელოცრხიმოთა, ლემოთაროთ, ზედმეტი რაც არ. იმას ჭირდება პირსომეტები, აბა რეკლამები. წყალი ეს ყველასთვის ცხოვრება. რახელი ცხოვრება იყო. რახელი კედუშა იყო. იაკობის ტუბი იყო სულით. რეკლამა არ ჭირდებოდა. სახელიც რო არ ერქვათ, რახელის ადგილი ისტორიაში ყოველთვის იყო. ქალბატონს იცენათ. მოდი შევ ასე ვამბობ, მეც ძალიან შეწუხებული ვარ ამ ბოლო დღეებში, სიმართლე გითხრათ. იმიტომ ამ უბედურმა კორონამ ბევრი წაგვართვა. ბევრი წაგვართვა, ესეული ხალხი. ყველა ადამიანის სული ადამიანის სული. ყველა ისრაელის შვილი მსოფლიოს უდრის. ყველა ადამიანის სული მსოფლიოს უდრის, იცო. გადარჩენი ერთ ადამიანიც თუ გინდა მსოფლიო კაცობრიობა გდერჩინდეს. შენ არ იცი ვიდა რა დაიბადება. მხოლოდ არის ადამიანები, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ. ძალიან კარგად. შეიძლება ბევრი არ იცნობს. შეიძლება ბევრიც იცნობდეს. მაგრამ მომივიდა ამ დღეებში ტელეფონი ცუდი უნგრეთიდან. იგივე ბიზაშვილმა დამირეკა. შაბი მიხაელი, ბიზაჩემი იცხაკის ვაჟმა, შაბი, განთქმული ოჯახი. იცხაკი მიხელაშვილი, დოქტორი განთქმული, ისი ბიჭი შევედაე. იმან დამირეკა. რაბიო, უკულის მეუღლე, უკული ელიკიშვილის მეუღლე. არინე, ბატონი მირიამი, მირიამ ფათმოშე. ანოლედეთ მინ ბაჩევაკ. აბრძანდა. ეს იყო ჩემთვის მაგარი მეხის დაცემა. იმიტომ ეს ოჯახი ძალიან ახლოს ჩემთან. ძალიან ახლოს. ყველას უბედურობა გულამდე მომდის. არ წუნდით ყველას ტკივილი მტკივა. გულში მკრავს ყოველთვის რაღაცას რო გავიგებ. ვიღაცაზე რაღაცა მოუხდა. ვაფშე მორალურად დაცემული რო იყოს, ფინანსურად დაგლახაებული იყოს. უბრალოდ ავადმყოფობა მიიღო რაღაცის. ტკივა ყველაზე, ყველაზე მლოცვილო, სული და გულით ღმერთი იყოს მოცე. მხოლოდ იმ ხალხის, რომელიც ჩემთან ძალიან ახლოს არის, ძალიან ახლოს. რა თქმა უნდა, ბუნებრივად, რომ დაღონებული ვარ ძალიან, დაღონებული ვარ, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ უდიდესი ოჯახი. სადეკეთი ქალი, მოიცო. სადეკეთი ქალი. მე მაგის ხელში თორა მინახია. მისი ქმარი როცა მომტყობობდა, ეს იყო ავსტრიაში, ბანიცაში. ეს არ დამავიწყდება რასოდეს. ბანიცაში, ინსბრუკის ქალაქში, ჩვენ რომ გასტენიცაში ვიყავით, რომ არ ეჭამა გარეთ მის ოჯახს არაფერი. შიგნით ოთახში ტერასინგა გქონდათ წამოღებული და საჭმელ ხარჭავდა რო არ იწოდა არავინმა. რამე რო დაზარალდესო, მე ვარ გადავხდელი ტელი ოთახის ყველაფრისაო. მხოლოდ უფრთხილდებოდნენ და მაგრად იცავდნენ სასტაულად ყოველთვის. იმიტომ კი არა ქმარი ავად ყავდა და ჭირდებოდა აბა ჩვენ გამჩენმა კარგად გადახედოთ ჩვენ გვარსაო. ოჯახიდან ასე იყოს სულ საერთოდ. თუ არის ოჯახი, სადაც მე პური მეჭმევა, მაგოჯახში მიჩვევა. სასწაული ოჯახი. სასწაული გამჩენი შვილები. ყველა გული მიხარ. ასეთი პირსეული ქალი 61 წლის ასაკში. უცბად კორონამ ეცა ერთ კვირაში მოალეხა. გაათავა. მეორეთი გული მტკივა რომ მე აქა ვარ. მე გვერდ ჩავდივარ რომ გვერდში ამოვდი ამ ოჯახს. ხო იცი, გადაკეტილიც არის გზები, თან მაფრთხილებენ მე პირადად რო არ წავიდი არსად. ჩემ ჯანმრთელობის გამო. ამ მით უმეტეს ამ ამბავთან დაკავშირებით. ასე რომ მე ამ დიდ ოჯახს აქედან კუკულის მის ვაჟ ქალიშვილს რძალს, სიძეს, ყველა შვილიშვილებს, ყველას ვცხადებ დიდი ნუგეში. ეს პარაშა უიწყება აგერ ანგელოზებით. უიწყება დიდებული იახაკობის ლოცვებით. თავდება ტრაგედიულად რახელის გადაცვალებით, რივკას გადაცვალებით და დებორას გადაცვალებით. ქაშერი ქალების გადაცვალებით. მერე წერია იქ რომ იახაკობა სამწირველო აუგო გამჩენს და კორბანი მიართვა. თხულობენ რატომ სამწირველო მიცვალებულის ამბავთან დაკავშირებით? როგორც სამწირველო ადამიანს საოცოდობრად პატიობსო, ასე პატიობს ცადიკების წასვლა ყოვლიდანავ და ყოფილიყოს ბოლო და უკანასკნელი დაცი, ელ ოჯახს გედეეფაროს ხელა ისრაელს, მშვიდობის კალთა ამენ. ახლა ურუნდი პარაშა. არ გეცნობა. ვაიშლახ იააკოვ მალახიმ ლეფანავ. ეს პარაშა ძნელი პარაშა არის და გასაგები პარაშა არის. მწამს რომ ყველა მნახველები საკითხულები არიან თორაში და შეკითხები ეგრე ბევრი გვაქვს. რამ დააშინა მამა ჩვენი იააკობიას? შეშინებულია. ვაირა იააკოვ მეოდ. ვაიეცერო. შეშინდა იააკობი და თან გაუჭირდა იააკობს. ისე რომ გადადის იააკობი და ისეთ რადიკალურ ნაბიჯები ხმარს. ხალხი გაანახება. დანაკები ორად გაყო. აუშვა ძღვენები, საჩუქრები. 8ჯერ ყესავში აძახა ბატონო ჩემო, ბატონო დაითვალე. 8ჯერ წერია ბატონო ჩემო თორაში. 4ჯერ ენგრად შემოგითვალა შენმა ყმამ იააკოვმა. შენი სიყმა ხარ იააკოვ. რისი ბატონია შენი მა ყესავ. ასაბატონე. მაგრამ დაადგინა, მაგრამ ასხა ცოტაშიო 51%. ადამიანიო, ქოლა მახრიფ ლერაშა, ნოფერბიადო. ადამიანი თუ ესე იგი პირისპირო რო იტყვიან ჩვენ ქართულ ენაზე, უბრალო იმითი ლაპარაკით, კუთხურ ლაპარაკით, ფილაფოზი რო გახდები. ფილაფოზი არის პირში რო ეფერები ადამიანს ძალიან. არის. ბოლო-ბოლოს ადამიანია შენსავი. რამ შეგაშინა იააკოვ? აგერ გამჩენი კვირდება, კიდე მეტი მაგარი. სანამ გადის იააკოვი გზაზე, ვერ გავიდა ხარანისკენ. სიზმარი რო დაინახა, რა თქვი წასულ კვირაში. გამჩენი ცხადება იააკოვ, რა სეუბნება? ვეინე ანოხი ყიმახ, შენთან ვიქნები შვილო. შეგინახავ სადაც იქნები და გაბრუნებ შვიდობით იმათ ქვეყანას ამასა. შენთან ვარ, შენ გვერდში ვარ შვილო. გამოდის ხარანიდან, არ გამოსულა სანამ გამჩენი არ გებეცხადა. დაბრუნდი შვილო, მამის ოჯახს დაუბრუნდი სამშობლო შენსას. შენთან ვიქნები შვილო. გამჩენი ორჯერ გეუბნება. წასვლისა შენთანა ვარ, სანამ დაგაბრუნებ, დაბრუნებისა შენთანა ვარ, ყველა გზა და კვალში სადაც აყვან. რამ შეაშინა დალოცვილი იააკოვმა? და ბუნებრივად მუსკულები აკლდა, მოდი ვთქვათ ესეთ ვილაპარაკებთ. აგერ ჭასთან რომ მივიდა და ეკითხება ხარანის ხალხს პირველ ჩასვლაზე ხარანში. აბა თუ იცნობთო ლავანის ოჯახსაო, თუ იცნობ ნახორის ჩამამავალსაო. კიო ვინ არიანო დაკითხები რომ დაუწყო? რას ელოდებითო? დაალევინეთო სხვარსაო, ჯოგსაო, წყალიო. რატო რას ელოდებითო და ჩვენეო იმხელა ქვაადებსო, იმხელა ქვაო ამ ჭასაო, თუ არ შეიყარა ყველამ თავიო, ყველამ წყებს ზემაო, ჩვენ ამას ვერ ვიხედავთ. ერთ კაცს არ აქვს ვის არ კაცსა. ამას შეიძლება 40 კაცი რომ ერთად რაღაცნაირად ნელა გავანგოროთ ეს ქვა. გავაგორო და მივაგოროთ ბოლომდეო. მაგარი თქვენი პრობლემაო. აი და იაყაგობა და რო გინახია, ბოთრო მოაშოროს ადამიანმა. აიღო ეს თქვა თვითონ თავის ხელით. უზიანა კაცია. მაგიშდა ხალხი. ამ ხელა ძლიერი კაცი. წყლებითან ამოდის იაყაკობისკენ. არ ჭირდებოდა დამოსიდვა წყლებ. რამდენი წყალი უნდათ? ყველა წყალი ამოდის, თვამენ ბედნიერად, სხვარი ადამიანი ყველანი წება, ჩადის წყალი დაბლა. მოდის იაყაკობი, კიდე ამოდის წყლები. სასწავლობა. ამას უყურებენ, ხედავენ სულიერი ადამიანი ყველაზე მაღალ დონეზე რაც ხარ. ფიზიკურად ყველაზე ძლიერი არ შეგაშლიდა. გამჩენმა შექმნილი და ორჯერ. წასვლისას დაბრუნებისას. ფიზიკურად მაგარი ხარ. რას იმუნეებ შენთან? ბატონო, ჩემო, რვაჯერ ყესაბ ზადი შენ. ზვარი ბზანებს მარვაჯერ ფასა დაგვიჯდა ჩვენ. ამიტომ არის სანამ მეფე ისრაელში დაინიშნებოდა, რვა მეფეები ეღირს და ედომს. ყესავის შამამავალს სანამ მეფეები დაინიშნებოდა საისრაელოში. რატო დაწერა ეს თორა? ესე სამბარაშაში. რატო დაწერა ესე თორა? რას გასწავლის თორა? ესეო შენეო არ დაგიკეთებდა. გააკრიტიკე მიაღებო ჩვენ. მაგრამ მე მინდა რომ მაინც გავიგოთ რა აზრი ქონდა აქანა იაკობ მოქმედებას. აი, გავაგზავნო. სამი შეკითხვა და მეოთხე. რაში აგადროში ბრძანებს? ახლა რო წერია ვაიშტახ იაყაკო მალახიმ, ეს არ არის მარტო ანგელოზები, როგორც მოციქულების სახით. ამას შეიძლება ორნაირად გავაპირუშო. თორაში მეორე ადგილზე არის ანგელოზი მოწერია, მალახიმ ნიშნავს მოციქულები. არა, აქან ანგელოზები რო არისო, ნამდვილი ანგელოზები გაუშვათ. ელიაკარი ამატებს. სიდან აიყვანა ეს ანგელოზებიო და რო ნახაო მახანაიმშიო, იბანაკებიო ანგელოზებისაო, მეოთამ ხაიალინ ნატალი იაყაკო მალახიმ. შედებოდ მახანაიმ. მეოთამ ხაიალინ ნატალ იაყაკო მალახიმ. გაუნაკლია კა. ნუცელ რემეს მახანაიმ რაში ომერ მალახიმ მამაშ. ძალებს რაბი შიმშონ მოსტროპოლი. სამი ბანაკი გაუშვა პირდაპირ იაყაკობმა. ვინ იყვნენ ესენი? ზანდებოდა მიხაელ ამალახის ბანაკი, მალქიელ ამალახის ბანაკ მეორე, შანანდიელის კიდე მესამე. რა იყო გემატრიაშიო? ამას წერს რაბი შიმშონ მოსტროპოლი, ხელა კაბალისტი. რამდენი გამოდისო? 677 677. ამაზე რო ვცდილობთ ჩვენეო ყოველდღიასაო, ვამბობ ყეზრათ აბოთენუ ათაუ მეყოლამ მაგენუ მოშიაყლაე ვენივრემ ყოლე. ყეზრათ გემატარია 677. ეს სამი ანგელოზიო, შენ რო გაუშვიო იაყაკობთანაო, ამითიო ჩვენი მამები დაისწენიო. და აქამდეცაო შემზანდებოდიო მაგენიო აბრაამ იცხაკ იაყაკობისაო მაგენ აბრაამ. მარაშ მოსტროპოლი. თეფირად აღოდეშებში სიდურ რომაში ჩვენ რო ვცდილობდით ჩვენ მამა პაპა ნახეთ შეიძლება ყეზრათში გიწერია ეს სამი ანგელოზის სახელები გემატრია გიწერია შენანდიელ მიხაელ გიწერია ბედებში მეატევენ ახლა ჩვენ ამ გადავიდა ახალ სიდურებზე ბარუხ ჰაშემ გებეგვეშვა სახალი სიდურე მაგრამ მამა პაპური სიდური არ დავივიწყოთ წესი ყადათი უნდა ჩავშვა ჩინდი მე ამას ვამბობ ყოველთვის რაც არ უნდა კარგი მოტივით ვისწავლო მუსიკა. შეიძლება ისეთი რაღაცები დავამღერო, გალობით ვილოცო, რომელიც გადავიღო სხვებიდანაც და შემოვიტანო ეს მოტივი ჩვენ ხალხში, ქართველ ებრაელობაში. მაგრამ ღმერთმა ათნას, რომ ჩემი მამა-პაპის ლეხადოდი დავიწყო. ჩემი მამა-პაპის ბამე მადლიკინც, რასაც ყვებოდნენ ტირილის ცხმით პარასკევს საღამოზე, მე წესიერად არ მოვყვე. ღმერთმა არ დამავიწყოს სურმიშელო ახალ მამა ჩემი და მოსმენდი. ერორიკრა ბაბუადან განაგონი. ქიეშმერა შაბათი ან ხახამოში აკატანის ერეც ვერუმ ბეიბარე ან ფალდახუჭული ასე გავანოთეთ რომ მღერო და ღმერთმა არ დამავიწყოს ეს სურათები. რაც არ უნდა წავიწიოთ, არ დავივიწყოთ ზიდან მარტო. დავრჩეთ ჩიგნით ის ბავშვები ჩვენი თემის და ჩვენი ერის უდიდესი მოსიყვარულე ხალხი. გავდიდრდეთ ქონებით, მაგრამ სულიერად გავძლიერდეთ მამა-პაპის ტრადიციებით. მატერიალურმა ქონებამ არ დაგვაგარკინოს ჩვენი საუნჯე, რაც მივიღეთ მამებიდან მაღამადოთი. ზოარი, ხო კლე ისრაელი, ეს სწავლა, ეს გაგება, განათლება, რაც მოგცა ჩვენმა მამამ. რა, ურუნდები. იაყაგობა ბინუმ თურმე ანგელოზები გაუშვა ნამდვილი. ანგელოზები უნება წადი და ელაპარაკე დღესავსაო. რა არის ასეთი შიში გავაგებინე? გავიგე. ადამიანის რომ გეგეშვა კიდე ვერ ვიგებ რატო შეშინდა იაყაგობას. არ არის ანგელო დაუშვა. შატ! ოციკულები. მაგ ეშნეფახეთ მოკახტინდა. და გიბორ, ხელა ძლიერი ხარ, ამხელა გადაწევით, ამხელა ვებერთე რა გვაქვს გადაწევით. შედალოცი რომ მერე ფარაშაში ვხედავ ანგელოზეომა. და მოუგო ანგელო ომში. შეგაშინა ეს არის რაღაც. რა ხდება გამაგებით? ანგელოზები გაუშვაო, მახანაიმიდანაო, იფარაკებიდანაო, მალახი მამას, მემ შინ, რაც კი ზაღანა, მიხაელ, ალქია შანანდიელ, არის ამდენი ამბავი, რომ შენ შეკენი იაყაგობო რაც ამ შენმა შექმნილა რომ გადარჩები და რა არ დამშენე. მართლა მძიმე შეგიტყვა. ამაზე აბარბარე ლაპარაკობს. ძალიან ხმად, რა და ბევრი. მე ახლა არ შევარ წელ მატერიაში რაც აქ არის, მაგრამ მეორე კიდე ერთი ყველაზე მძიმე შეკითხვა და შეკითხვებიდი ვასრულე და პასუხს გეტავ. მაგარში. თუ იაყაკობი გამაგებინეთ იაყაკობის სიტყვები, რას ეუბნება? რა, დავიწყოთ ახლა პარაში. დავედრა მათ ამნაირად ენგრეთ ელაპარაკეთ ბატონსა ჩემსა თანაყესავსაო. შენ ახარ ბატონი, მე ვარ შენი ყმაო. მამამ დაგლოცა შენ, შენ იქნები გებირი, ძლიერი იქნები ძმებში დაო, მე გემსახურო შენმა ძმებმაო. ასე დალოცა იაყეკობის. რაც დალოცა მამამ, მე გემსახურო შენმა ძმებმა. არ დამდგარა მამა ჩემის კურთხევა. პირიქითო, შენ ახარ ჩემი ბატონი. მე ვარ შენი ყმაო. მეორე, ყიმლავან გართი მეო ლაბანთან ცხოვრობდიო, მე ვიყავი გერ ხიზანი ვიყავიო. მამამ რა თქვა? ევე გებირლე ახიხა. გებირი წერება გიბელ ბეთ იუდრეშ. ლონით კაიმა ბი. ბეთი და იოდი რო არის შიგნითაო, ესე არ დამიდგა. აბა გიმელ რეშ გერ აიცი. იო, ხიზანი კი ვიყავიო. სადაც მიგდებულში ცხოვრობდი კიო. მაგრამ გებირ, რომ ვთქვათ, გამდიდრებული და მამა პაპა, პატრონი მადგილის კუთხის და ყველაზე პირველი კაცი არ გამხდარ მეო. ესე იგი, ასამოს იაყაკობი ლაბანთან ცხოვრობდიო და ეს კურთხება მამისაო, მე არ დამდგა. აგზელებს რაში? მეორე ფირუშიო რაში ამბობს? ლაბანთან ცხოვრობდიო, მაგრამ არ დაივიწყო, თარიაგ მიცვოთ შამართი. გართი, რო სიტყვა გართი, გამოდის თარიაგი. აფრეშ იუდგიმელ 613 გემატრია. ლაბანთან ცხოვრობდი, მაგრამ 613 მადლი მაინც გავაკეთე. ესე იგი, თან ეუნება იაყაკობი, მეო შენი მონა ვარო. მე ვარ უბრალო შენ ახარ დიდიო. მე ვარო ხიზანიო შენ ახარო ჩემი პატრონიო. თან ამიფრთხილდებიძიო. აგვირდი ამას ვერ ვიგებ, ლოგიკა არაფერ არ სადაც ლოგიკა. მეო ლაბანთან ვიცხოვრობდი, მაგრამ მთელი გამჩენს მადლი შევასრულებო. თუ იაყაკობი მოდის იმისათვის რომ ეს კაცი დაამწყდაროს, რაღაც აღიზიანებს შენ ამ სიტყვებით. თან მოდიხარ ეუნები უსვამ ხელ, ანიჯავრო ყველაფერი კარგადაა და თან შეუმედრო გამიწვდი მეო. ვერ გავიგე. სადა ლოგიკა? გაგზელე შემდეგ. ვაილი შორბა ღამო. ბევრი არაბენიო. ყავსო ცოტა ხარი, ცოტა ვირი, ცოტა ცხვარი. ერთობის წენი წერია შორ, ხაბორ, არ წერია შვარინ, ხარები, ვირები, ცხრები, უმრავლესობის წინ არ წერია. წერია შორ ერთი, ხამორ ერთი, სონ ერთი, ყებედი მოახლე მოსამსახურე, ერთობის წინ წერია ყველაფერი. არ წერია ხარ. ძალიან არ გამაროლებულად აფეთქი. წერამს რაში მერე? მეორე ფილში. მეორე მხრიდანო გამიფრთხილდინე შენეო. ყავსო ხარიო, ვინ არისო იოსეფიო. იოსეფი დამსგავსებულია ხარზე. მე ხო შორო ადარლო, ხამორ ისახარ, სონ ისრაელ, ყებედი დავიდი, შიმხარუთა მოაყია. გავიგე. შენ ამ კაცს ემუქრები თუ? შენ ამ კაცთან მოდი ხარ ამასაც ველაპარაკო და დამწყდარო. თუ შენი ლოგიკა არის ამის დამწყნარება, რაღაც მოდიხარ მუსკულებით და აი ეს და ვერ გავიგე რა. ორი ფირუში ერთის მოწინააღმდეგე როგორ გამოდის ერთ და იგივე სიტყვებში? ეს უთხრა თუ ეს უთხრა ვერ გავიგე რა უთხრა. რა არის ამის გაგება? თანაგზარეთ. ამას ყველაფერი იმიტომ გეუნებიო, რომ ვიპოვნო სიყვარულობა შენ თვალში. რა სიტყვა მიჩენე? ამ სიტყვებით ბოდიში. ამის გაღიზიანებით შენ ვერ იპოვნი სიყვარული. ვერ იპოვნი გაგებას. ვიცი, თუ შენთან რაღაცა მგონია რომ დავაშავე, და მოვიხადო კედი, ბოდიში მოგიხადო რამაზად, მაგრამ დამუქრებით რომ მოვიდით თან და გელაპარაკო მწარეთ, იმაშნა. ესე ვერ გამოვიდი. არ არის. ან ასე, ან ისე. ეგე. ლოგიკა გაღაკობის. აი, პასუხი. პასუხი ასეთია. შლაკადოში. აი რა ფირუშია. რა ფირუშია. ზანებს შალაკადოში. იაყაგობ. მოდი ვთქვათ. სინამდვილეში იაყაგობ ყესავის არ ეშინოდა. რაგერაც ვთქვით, ფიზიკურად მაგარი იყო. თან იაყაგობს ყესავის მადლებიდან იმდენად არაფერი არ აშინებდა. რა მადლი ქონდა ყესავ მეტი იაყაგობს? მარტო მშობლების პატივსცემა, ხო ასეა? მოდი ჩვენც დავუკვირდეთ ერთი ჩვენი პატივსცემულ ყესავის კიბუდავაელი. ხო დავუკვირდეთ. მაგ გადაგიშლეთ აგერ თეილიმში რა დაწერა დავით ამერეთხმა. მოდი ერთი ვნახოთ. თუ მართლა გააკეთა და აყენა ყესავმა კიბუდავაელი წესიერად. უნდა იყოს 119 თავი. 119 ხო? ეგერ არის. იზა ღერყაბონა ვოთაველა დონაი ვეხატათი მოალათი მახ დავიდი მოახსენებს გამჩენს. კიდევ მე არ ვიცი ქართულად როგორ გადათარგმნეს ეს. არ ვიცი. ეს გადათარგმნილი არის ეს სიტყვები. როგორც უბრალო ტექსტი წერია ასე თუ დაკავშირებით თავის ნამდვილ შინაარსთან. და მიტყვი, რა წერია იმასაც ვიტყვი, შინაარსაც ვიტყვი. ის ახერყამონა მოთა. გაიხსენეთ, გაიხსენოს ღმერთმა ბრალები მამების მისისა წინაშე გამჩენსა. დავიდი. და ცოდვა დედის მისისა არ წაიშალოს. უბრალო გადახედვით. ეს ვიზე ლაპარაკობს, ვიზე გულისხმობს. ცოდილიან ადამიანზე. ხო ასეა? ესე იგი, თუ ეს არის ცოდილიანი ადამიანიო, მისი მამაპაპის გაკეთებული ცოდოც არ დაგავიწყდესო და დედის გაკეთებული ცოდო და ბრალი ისიც არ დაივიწყო. ესე იგი, შვილიც უმედური ყავს გამჩენ, უბრალო გაგებით და მშობლებიც არ უკრია ღმერთს. ეს არ არის აქანა. ვაფშე არ არის. სხვა რაღაც არის. რაზე ლაპარაკობს იცი? დავიდი ამას წერავს ყესავზე. ყესავსაო მამები ყავდა ბედნიერებიო. გაუხსენე ყესავსაო მისი ჩადენილი ბრალი მამებთან დაკავშირებითაო. რაც მან მამებთან დააშავა, ღმერთო, შენ წინაშე გაიშიფროს ეს ამბავი ყველაფერიო. და დედამისთან რაც ცოდო ჩაიდინა, არ წაიშალოს ის ცოდო. ესე შვილი ყავს უბედური ღმერთს, ლაპარაკია ყესავზე, მშობლე ბედნიერები. რატო? ყესავ ამბობთ, ქიბუდაბაე, მშობლე პატივსცემდა. ასაკეთებდა, ჩაიცვამდა კაის ბედნიერ, მოვიდოდა მამასთან, ემსახურებოდა ბედნიერად მამას, მამა, რას ჩამრას მილდებ, რა მოგიტანე, კაი მოსწრეული, კაი კილობა, კაი შემწვარი, ვინადირე. ამითი თაფლამდა მამას, ა? არა მეორე მხრივ დაუკრდი შენე. ისეთი უბედური ცოლები მოიყვანა, რომლებიც ოჯახში კვამს უშვებდნენ, კერპებს ამსახურებოდნენ და სასუნებლები, რომელიც ყაბოდაზარისკენ კეთდებოდა, ამ წმინდა იცხაკის თვალებში შედიოდა კვამი, რომელმა თვალებაც უფალი იხიდა ყაკელის დროს. იცხაკ უნდოდა იცხაკ იმთხელა სეკრეტებზე მიიყვანა გამჩემა. ყველა ვიცით ყოკედი. ვამბობთ ყოკედვე ანეყეკა. ვეამიზვეახ გამჩენო გაიხსენებ დამკვლელი კასაპი დაკვლული შვილი და იგი მიზვეახიდაო მამა გასაკეთებლად ვიცი მამა კასაპი დანაუკავია შვილს კლანს შვილი წამოწყოლილი და მორკილი უკნით ხელი ფეხით აღრის ხელი ყურება რას ხედავს მამას კი არ ხედავს მარტო გამჩენ უყურებს გამიაყვანს იცხაკსაო გეხსნა შამაიმია სასწაულებს უყურებდა ანგელოზებმა დაიწყენ ტირილი მაღლიდან რო დაინახენ მამას დანაუკავია ხელში და მამა კლანს შვილს აიკავა აბრაამ აბინუს ხელში გეკითხე დანა მოწერია მახერეთ რა არის დამკვლელი რითი კლავენ დანით მერე ანგელოზი რო ეცხადება რას ეუნება ნუ გაიშვერ ხელსა შენსა იმარდი ცხაკისკენაო უნდა ითქვა ყველანაირად ნუ გაიშვერ დანასა შენსა საწავიდა დანა კაკრა და დანა უკავია ადამიან ხელში დანა დანით კლამენ ხო წერია თორაშ ამის წინ დაგეწერია ორი წინა დადების წინ ერთ ვაიკახ და მაღალი შეხოდებენო როცა ცხადებ ანგელოზი დაუყრას შეშვე დანას ბიზია დადივაქენაო დანას კი არ ელაპარაკებია ხელი არ გაუშვა ხელი არ გაისჭვირო შვილისკენაო რატო ანგელოზების სრბლება დანა დაადო ანგელოზები ტიროდნენ მაგდიდან ამ დანას დეც ანგელოზის სრბლები დანა დადო აღარ არის დანა აბრამა დაიძახა ესეც გამოცდა გამჩენი დანა აბრაამ რა უნდოდა ხელით მაინც მოკრა შვილსაო გამჩენი შვილაო ხელებიც გააშორე შენ შვილიდანაო გამჩენი ლაპარაკება ანგელოზმა არც დანით არც ხელით ამას არ აწერია სიკვდილი მე შენ გიბრძანი ამის საყვანა სამწირველოზე და არა დაკლაო ჩამოიყვან ახლა დაბლაო ამთავრდა შენი ის აი გამოცდაო დასრულდა ყველაფერი ჩვენ ვიგებთ ასე ლაპარაკ ამ ხელა თვალებმა რომლებმაც შეხინა ნახა ანგელოზების სრამლები დანა გადაადუხენ და იცხაკის თვალებში ჩაჯდა ანგელოზების სრამლები ამ ცხრემლებს, ამ თვალებს, ამ სიწმინდეს, გამჩენის ნახულ სიწმინდეს, ყაბოდა ზარის გაკეთება ოჯახში. ასეთი ქალები მოუყვანეთ ცოლები, რომლებიც იკვამლი შედიოდა იცხაკის თვალებში და ეთვალებმა არის ზარალოს ამ უბედურ კვამლითაო, გავიახოთ ჩემ, შემეეწვა, როგორც ნისლი გინახე რაღაც თვალებზე და ვეღარ ხედავდა ის. ესე იგი მამას სიკეთე მოუტანა ესავმა, არა? ბაბუამის აბრაამ რამდენი უნდა ეცოცხლა გეკითხები 180 რამდენი იცოცხლა 175 რატომ იმ დღეს როცა ამან ხუთი ცოდო ჩაიდინა მოკლა ეს ხოწერე ეგრა უმედურობა ბევრი ჩაიდინა მოდი სამბები ხელები გაშალა აბრაამმა გამჩენებული წამიყვანე ამ ყოლმიდანაო დამაკელი 5 წელი არ მანახო ჩემი შვილი ჩემ წელიდან გამოსული ჩემი ცხაკის ვაჟი ასეთი უბედურობით ჩამდენიდო სახელოვნა წამიყვანე დავსაფლავდე დამრხონ კაი სახელითაო შენ პირდიო ვიათათიკა ვერ მესებათობა კაი სიძღნით კაი სახელით წახვალ ქვეყნიდან ამას მე კაი სახელით მამკარი უდროთაო აბრამის თუცა მიიღო გამჩენი და უცბად აბრძანდა აბრამი არ იყვავათ არაფერი უცბად მოხდა მოდის ხესავი რა არისო რა ხდებაო მისი საწმელ აკეთებო აბელების ბაბუ აბრამი აბრძანდა იმდენი არ უკითხია რა მოხდა რატო აბრძანდა ბაბუ შეუბედურო შენ და შეეშვი ამან რომ მოდის იაღაგობთან ამბავი დედა შენი რივგა გადიცვალაო იაყაგობი კითხულობს მინდა საფლავა დედა ჩემიო მამა ჩემი თვარში ვერ ხედავსო ჩემი ძმა ყესავი დედა ჩემთან ვერ იყო კარგადსაო ვინ უპატრონა დედასაო იტყვა და სხვა ეკითხება დებორას დებორამ უთხრა შვილო დედა შენი ღამით გავიყვანე ჩუმად დავასაფლავეთო კაცო არ გიეგო ამ ქალის გადაცვალებაო რატომ რო გაიგებდენო გადაცვალებასაო გამჩენ მადლობას ეტყოდინენო კი არ დაატირებდინენო იმას იტყოდნენ ვაი იმ კერძს რომელზეც რომ გაიზარდა ყესავ რა შაყიო. შენი ძმის უბედურობით დედა შენი ვერ დაპატიოსნდა, უმინიანო დასაფლავდა ღამეს, ჩუმად. თუმცა აი ამ კორონა საწყლები რამდენი, აი ჩვენი არა ქაბოდით, ღამე შეგიფხე. ამის შემდეგ ბაბუამისი დრო გაუშვა ყოლმიდან. მამამისი დაბრუმალა. დედამისი ვერ დაპატიოსნდა. ამას ქვია ქიბუდავანი, გეკითხები შენ? ამას კითხულობს დავით ამელეხი. იზა ხერტაბონავო ტაბელადონაი გაიხსენე უფალო ჩადენილი ბრალები ყესავის მამებთან დაკავშირებით იქნეს წინა შენსავო დაცოდვა რაც რომ ჩაიდინა დედის მიერ არ წაიშალო სიცოდო გაუხსენება უბედურსაო. ამ ხელა უბედური ყავდა ღმერთს. მაინც ეშინია ია. დაუბრდი. მადლიანი კაცი. კაცი რომ მადლაკეთებ. ნახევრად არის. დამესამედებული არის. დამახინჯებული მადლია. სახელისთვის გააკეთე. მოსაფონებლად გააკეთე. შენ გულისთვის გააკეთე სპაკოინად რო იყო არა მადლისთვის, როგორც მადლი. არა უშველობა. კაცი რომ მადლაკეთებ, რაღაცა მაინც გააკეთო. და ამ რაღაცის შეშინდა ია. ხლა იებ შენე. დაგიმტკიცე და ყველაფერნაირად რომ ამბობთ ქიბუდავა აკეთებდა, ის ქიბუდავა ბიჭო. კი აკეთებდა. რა, ასაც ვერ ჩას არაფერა, ამასაც შემოვიდა მამოისთან. რომ აპრილა პაპიკო, როგორ უნდა გავაკეთო რაღაცეიო მარინისაო, სიტყვით ატყვილებდა მამას. აი ეს არის ქიბუდავაები. ერთი ღერით მაჭამო მასვა, მეორეთი მარწყევინო? აა? ცხვრის ხორცი მამართვა და მეორეთი კი თავში ჩაქუში დამარტყა გამართაო? უდროთმა მკლა? დამაბმაო? დედამისი დამარხე, დედა დაიმარხა უპატრონო, დედა საწყალი, დედა მე კადიშვი არ ყავდა. ეს ვერ იყურება თვალში. შვილი უბედური ყავს ღმერთს. იაკობი განუჩია გასული. ხალხი ლაპარაკობდა, რო გაიგოსო, ამბავი ხალხმაო, მადლობას მოხდიან გამში ბარუხაში რო წავიდა მეკარი. ისუდოდა ეს რა, ანუ იმას კი არ იტყოდნენ იაკობი დატევა ბედნიერი. იუბედურ მეტად იხსენებენ. სია, ყველამ იმდენი ოჯახა გამწარე ბარგები გაცარცული ხალხი, დაპატიმრებული, მოკლული, დაბრედილი გზებზე. მაულვასა რა ჩაიდინა? ვინ არ გაამწარა? შაიად სადე ფულამ? ესე ვერ ვთქვა თუ არა, რა წერია ცუდობრალი, რაც მას არ გაუკეთებია. რო ცდილობს ამ ჩემთან. დავით. არ დავიწყო მაგას. ეს ცუდობრალიო მაგის არ დავიწყო. მაშა სადამე იაკობ აბინუ არ ეშინოდა მაგას. მაგრამ იაკობ აბინუ რამეთი მოდის. იაკობ აბინუ ლაპარაკობს ორი სტანდარტით. ორი მოციქულები გააგზანა იაკობმა, კარგად მოვისმინოთ შლაკადოში სიტყვები. გაუგზანა ყესავს ადამიანები, არ ანგელოზები, მაგ ანგელოზების ღირსი იყო მობედური. ანგელოზი რო ენახა ვაფშე დადგებოდა ყესავი იგანა. მისი ანგელოზები ბიჭო მაგასთან. გაუგზანა მოციქულები. აბა ანგელოზები რო გზანის არ გზანის. გამჩეტან. ორი შალიახები გაგზანა. ქოთომერულ ადონი. გამჩენ ელაპარაკეთ ასეო. ადო გამჩენ სახელი. ლეყესავ. ამათ ეუბნება გამჩენ ელაპარაკეთო. ჩემი გაკეთებული მადლები გაიხსენეთო. შეიძლება ამამით გეს გამჩენ და იოლად გავიაროთ ეს პატარა ოპერაცია. კრიზისი ჩემს მასთან ესათანაო. და ყესავ უგზანის ადამიანებს. ადამიანურად. მურად რაც მოხდა, გავაგზავნო ცხოვრება. აიგე? უბრალო ლაპარაკი. მეტი არაფერი არ ყოფილა. და რაც არის აქ ახლა გაიგეთ, ორი სტანდარტით ლაპარაკი რატომ მოდის? ქოთომერუ ეგრეთ მოახსენეთ ბატონსა ჩემსა და ეგრეთ მოახსენეთ ყესავსაო. ეგრეთ შემოგითვალა შენმა ყმამ უფალეუნება. მე ვარ შენი ყმა იაკობიო. ყიმლამან გართი. ესავე უნება, ბევრი არაფერიო. დაბანთან ცხოვრობდიო. გამჩენეუნება? დაბანთან ცხოვრობდი, თარიაგ მიცო ჩამარტი. 613 მიცო ყველაფერი შესრულებული მაქვს. გამჩენეუნება მადლებზე. ამას ელაპარაკება უბრალო ცხოვრებაზე. გამჩენეუნება ვაილის შორვა ხამო. ამადლიანების შვილები მყავს, აგერ რა დაუგირტიო. მე კი არა ვარ მარტო ბედნიერიო. ადამიანს შეატყობენ შუმამავლიდან, ვინ რა არის თვითონ. შენი სახეა შენი შვილები. შორ ხამორ იოსეფ ხამორ ისახარ ხამორ გარე სოლმარყითი ადამათე ჩემ წერიდან გამოვა დავიდი რუთა მოავია ღირსეული ოჯახებიო. აიგე? ამას გამჩეუთვის. ეს ამ რას ეუნება? ბევრი არაფერიო, რაოდენობა გამჩენა მამწაობს უტაო. მაგრამ რომინა შამაიმ რომინა არეც. შორ რომია შამაიმ რომინა არეც. აბა ამარ მიშვანე არეცი. ხო წერია, ვიტარა შამაიმ ეყალ. შუნდა როითქა ეგ. როითქა ეგ. ესე იგი ლაპარაკობს იაკობ დაბრუნდა ანგელოზება მაღლიდან შამაიმიდან იაკობთან მოდიან და ეუნებიან როგორც შენ ყავს შენი მადლების გაკეთებულ მადლების ანგელოზებიო ხესამ ყავს თავის სტრახარებიო საწნები რომლებიც უდგია გვერდშიდაო მოდის ყესავიო მოციქულები ეუნება ადამიანების გაუშვა ყესავი მოდის შენსკენაო ანგელოზები რო ჩამოვიდნენ მაღლიდან ისინი რომ 400 კაცი მოყვებაო მაგრამ ანგელოზებიდანაო სიდრახარის ანგელოზები ესე იგი მეორე მხარე მეორე სტარა მეორე მხრიდან რო არიან ანგელოზები ცუდი უარყოფითი ეგე ისინი მოდიანო რო გაიგო იაკობ ვაირა ვაიც შეიძლება თელი პარაშა არის რატო ანგელოზები გაუშვა რატო არა ადამიანის გაუშვა ანგელოზების გაუშვა ამას ისე ლაპარაკება იმას ისე ლაპარაკება ეს არ არის ერთ და იგივე სიტყვები ერთ კაცთან ეს არ არის ყესავთან რო ლაპარაკება თან მოფერებით თან დამუქრებით არა ყესავ უბრალოდ ელაპარაკება უბრალოდ ფერებით რამაზად ჩვენიერად მაგრამ დამუქრებული სიტყვები რო ღირსეული ვარ და გამისცენეთ ვინა ვარ არ და გავიწყდეთ მაღლაურები ვარ ასე რომ აქ არ არის სხვადასხვანაირი სტანდარტები ერთადერთი სტანდარტი ყველაფერი და იაკობმა გააკეთა სამი რაღაცა ეწყობა ამ ამბავს ომით გაყოთელი ბარაკი ორზე მეორე მხრივ ლოცვით მესამე მხრივ კი საჩუქრების გაცდებით ზალის იაკობის საჩუქრი წერია თორაში 550 თავი და დარჩია აუზარა ყესავს არიან 580 ლამა მახლოგეთი არის გემალი მენიკოთ უბნეჰემ მოწერია გემალი მენიკოთ აკლემები ზუზუმატოვები და მის შვილებიო ერთ და იგივე ანგარიშში შედის თუ ეს არის ცალ-ცალკე ანგარიში ესენიც 30 და ისინიც 30 ამაზე აქ არა კამათი 550 იყო თუ 580 და ამოთვლილია ყველაფერს აწერა თორამ გაგზანა საჩუქრები ამათ ეუნება შეკითხვას დაგისვამს რო შეხვდება თქვენ ყესავი ქივგაშეხა ქივგოშეხა ყესავახი უშელხალემო შეგეკითხება ლემიათა ვის ეკუთვნის შენ მიათა მეორე შეკითხვა ანათელეხ საიტე მიდიხარ ულემიელე ლეფანეხა რა არის საჩუქრებიო ვის უგზანით ამათსაო სამივეზე პასუხი აიცით პირველ შელაზე ვის ეკუთვნი ლეყავდეხალე იაკობ ჩვენ ვართ იაკობის ყველანი ელიეს ბანაკი რა არის ესო რო შეკითხვა დასვა მეორე შეკითხვა მინხაი შელუხა ვისვინ ლადონინეთესა ათისეული ყესავი შენ ახარ ყესავი აბა ეს ყველაფერი თქვენთვის ყოფილა ბატონო ჩემო ვეინე გამჰუ ახარენო მაგეც მოდი ჩვენ უკანავ და დავალ ამათ ყველას და ხდება ეს ბანაკები ყესავ და მიდიან და საჩუქრები მიდის იაკობ ამინულო ცვილობს სეფერტორაში წერია ვეულან ბალაილა უბამახან საღამოს წამოწვა იქ ბანაკში აიაკომ ბალაილა ჰუ წამოდგა იაკობ იმ ღამესვე აიყვანა მისი ორი ცოლები მისი ორი მოახლეები და 11 ვაჟები ისინი გადაატარა ისინი მაყაბარსა იაბოკოსა მერე წერია გაგზელება ვაიკახემ აიყვანა ისინი გადაატარა ისინი იმართნაკადუსთან ესე იგი გადასავალი იაბოკის ერთი ყოფილა სხვა ადგილი მერე ნაკადული წყლის მეორე ყოფილა კითხვა იბადება თუ ერთია რატო დაიწერა ორად მაგრამ იაკობმა ლოცვა გამართა კაბალაშია განთქმული იაბოკი ეს არის სახელი იაყანენუ ბეიომ კორენუ როგორ წერია თეილიმში მე-20 თავზე ადონა იაყანენუ ბეიომ კორენუ ეს არის სეკრეტი რატომ სახელებით არის აგებული გამჩენ სახელებზე აგებული ეიე იუდკეი ვავკეი ალებ დალედი გამჩენ სახელები რო აიღოთ გემატრია 112 გამოდის ამაში არის ჩასმული. მთელი ლოცვის სეკრეტი როგორ ადის მაღლა. რა გააკეთა იაყობმა? ვაიაყაბორ ეთ მაღაბარ იაბოკ. ჩაიარა ამ ლოცვით, თავის ლოცვა ჩაატარა ასიანზე. ბედნიერად. მერე ვაიკახე ვაიაყაბირებიდან ლოცვა რო სამგები სრული იყო, იცით რომ 100%-იანად მისი ლოცვა მისულია თავის სამართზე, გადაატარა ნაკადულზე. გადაატარა ყველაფერი. თორა წერავს. ვაივა თერია ყაგოლევადო დარჩა იაყაგობი მარტო. ღამე არის. შუა ღამეა. გადაატარა ყველა თავის ქონება, ცხოვრება, ყმები, პირუტყვები, ადამიანი. რაც გააჩნდა ყველაფერი. და ბევრი იყო. 200,000 ცხვარი ყავდა მარტო. მიდრაშიც. მარტო ცხვარი ყავდა 200,000 ცხვარი. რამდენი აქლემი, რამდენი ტაიში თხა, რამდენი ხარი გააკეთია მის ანგარიში. რამდენი ადამიანი, რამდენი კარავი, რამდენი კასტრულის საიმი, საჭმელი, ესენი, ოჯახი. მას ყველა გადადრება ჭირდებოდა. მარტო იაყაკობმა თვითონაო მიდრაში გზავნეს. ხიდივით გადაწყვეტ, ნაკადულზე და შვილებმა გადაიარეთ და გადაატარეთ ყველაფერი კაცი. მაგარი კაცი იყო. და თვითონ ყველაფერ თავის ხელით თრევდა ზურგით. მიაქონდა გადაატარა ყველაფერი. დაბრუნდა რაღაცა დაავიწყდა. პატარა დოქი დაავიწყდა, დოქი. რამზანი დოქი იყო, რომელიც ისეთი გამჩნდა. შეახვედრა იაყაკობ და იმიდან დაასხა ზეიდან ქვას. ეს და პაპა მაგარ დამავიწყდესო, მაგარ სასწაულები მოხდაო და მაგ უნდა გქონდესო. ამიტომ დაბრუნდა იაყაკობი. შემოხვდა ანგელოზი ყესარის. დაუწყო ჩხუბი. ვაი აბე კიშინო. ჭიდაობდნენ. ქართულად არ ჭიდაობა. ითაფკუთ ჭიდაობდნენ. ჭიდაობა რას ნიშნავს? ორი კაცი რო ჭიდაობს, მტვერი არის, მტვერი. როცა პოლზე აქეთ-იქით კიდე ხო? წერავს გემარამას ხეთულუშია ხო 91 პროცენტზე. მათი მტვერი ადიოდა, მათი მტვერიო ქისე აკაბოდამდე. ამას ხო გაგიბაჭერთ? რას ქვია? მათი მტვერი ადიოდაო ქისე აკაბოდამდეო. რა ფერ ადის? მტვერი ქისე აკაბოდამდე რა ფერ ადის გამოკიდე? რა არის? აქანა ყველაფერი აი თქმენ, კაი მომსვენ და გამგონე ჭირდება. ქართულად არ დაგვაქვს, ხო? ხლა დაუგირდი კარგად. ვაიაბე კიშიმო. იანგელოზე ჩხუბება იაყობი. საზე იყო ეს ჩხუბი. მაგას უნდა დაენახა იაკობში რაღაცა სისუსტე. ისრაელის შვილს გამჩემა მიცა მაგარი ძალი. მიცა გამჩემა რა ისრაელი. მიცა თორა. თორა მაგარია. მიცა თალმით ხახვები. რაბემა განაწილეს ეს მასწავლე ხოჭი. არის გემარაში იქანა. ჩვენ ციცი რო გიგავია ციცი. და რაღაც რო აკეთებდი ძველად იყო წინათ. თეხელეთი ყოდა თეხელეთი. გარეული იყო თეხელეთი შიგნით. თეხელეთი ნიშნავს ცისფერი. დღეს არის ზოგიერთები აკეთებენ, ზოგიერთები. რუჟინის ხასიათები აკეთებენ, აგმო მირუჟინმა შემოიტანა მაგე, რომ კარგი არისო თეხელეთი გაკეთესო. მე ვიციო მაგის სეკრეტიო, როგორც ხონდა ჩვენ მამებსაო ძველათაო, მე ვიციო მაგის სეკრეტიო. სინამდვილეში არ არის რა. ტრადიცია მაგის დღეს დაკარგულია. ხლა ვისაც ნახავთ რო აქ ეს გაკეთებული, ნუ ენდობა ვიღაცას. და იმიტომ რა 100%-იანად არავინ არ იცის. იმორა გაადგინა. რატო უნდა იყოს ცისფერიო და? იმიტომ ცისფერი გვაგონებსო ჩვენეო სხვასაო. სხვა გვაგონებსო რაკიასაო მაღლაო სამყაროსაო ცებსაო. და ცებიო გვაგონებსო ქისე აგაბოსაო. იამ რაკია ქისე. იმარა, ნახოჩი კიდე სხვა დილებზე წერ. ესე იგი, ზღვას გვაგონებს ცისფერი. მერე მოდის რაკია მაღლაოს სამყარო. მერე მოდის ქისე აგაბო. ოსე არის? რა შედებოთ? იერეხი, იუდ, რეშ, ქა. ხოლო რა არის ამის სიმბოლი თვითონ? იამი ზღვა, ეს არის თორა. თორა არის დაულეველი ზღვა. თორა რაც არ უნდა ისწავლო თორა. ვერ დალებ თორას. არ დაიქადნო ვისწავლე. დაწყებულიც არა გაქვს. ის სიტყვის ვისწავლე, ვისაც არ წაუკითხე არაფერი. ბაგატონე ხელ, ბაგატონკილა. ძველები ასე ამბობდნენ. ხო არის? მოყვანილი ურიმ თუმიმში არის სეფერი, რამოდენაი შიცის. მაგან დაწერეს თქვენ პირველად. რას ამბობს? ვინც ისწავლა ნამდვილად თავი იტყვისო, რა მათი არ მისწავლია ჯერეო. რატო იწყება თორა ბეტიტაო? კაცმა რო თქვასო, თელი თორა მისწავლეო, ეტყვიან, ჯერი ალეფით არ დაგიწყიაო. პირველი ბუკვა არ გასწავლიცოდეო. აიგე? ყველა წესიერი თორა გემარა თალმუდი, ყველა იწყება და ბეთ, მეორე ფურცლიდან. რატო იწყება ბეთიდან, კაცო, გამოგები? სამბეჭდავოში არ გქონდათ ალეფი. კი, ხოლო მოსწავლები იცოდესო, ამას ვერაფერი ვერ დალებსო. რაც არ უნდა დაამთავრო, ვერთა ამოდანა ფერეკ. ნუ იტყვი დავასრულე. დაიწყე ახალი რაღაცა. იმიტომ შენ ყოველთვის დაწყებაში ხარ იცოდე. იგე? თორა დიდია. თორის მოსმა დალება მაგარია. რაც არ უნდა დალიო, კიდე ვერ დალებ თორას. კი სვამ დალებ წყალს, თორას ვერ დალებ. ვერ დალებ თორას. ამიტომ ზღვა არის სიმბოლი თორის. რა კი აყი ვინ არის? თორაზე ზემოთ ვინ არიან? რაბები. რაბები რო არ იყოს, ამ თორას ვერ გავგოს ვერაფერი. ჩვენ რო არ მეგიღო რაბებს, მოშერაბენუდან. თითო სიტყვის გაშიფრა რა არის, ვერ გაიგებდება რასაც კაცს. თორას წირე დაიდებ დებილი. შულში დაიდები ხელზე აქ გულთან. რა უნდა დაიდო არ გიწერი. მანახეთ ერთ თორაში რა წერია. წერია უქიფარა შაკარა, უქიფარა შაიკანაო. წერია შინი გეკრეს აქიდან, შინი გეკრეს აქიდანაო. ერთ ხარეზე სამიანი, მეორე ხარეზე ოთხ ხაზიანი. გიწერია სადმე მითხარი, არა. ყველაფერი ეკაბალა. თუ გათეთრდა თეფილინი, ფასულია. გიწერია სადმე თორაში თვითონ შეგიდით, არა. უნდა დაიდო არც ხენახელზე გიწერია თორას სადმე, არა. შესაძლოა ალიადეკა, იათქეა. ივანამ დადგინა, ესე ვნახოთ. ეს ყველაფერია კაბალა, მიღებული გვაქვს რაბებიდან. რო არ გვყავდეს რაბები, ამ მთელი სოფანიმების ამოსწრელი კოდების ასე ვერ გაიგებდა. შლო შესწრედებარი შეთორა ნიდრეშენ. კალვახომერ გზრა შავა, ხო? ბინიანავი ყველაფერი. რო არ იყოს ესე, წაიკითხავ რამეს გაიგე? სად იწერება ჰი, იმ ვავ, სად იწერება ჰი, ბლი ვავ. კაცი ვერ გაიგებდა. და რა სეკრეტებია შიგნით სიტყვებში. თითო სიტყვა გამჩენი სახელია რომ იცოდე. თითო სიტყვა ამ ბუკვებში ყველა გამჩენი სახელზე აგებული იცოდე. მთელი თორა. გათქულია ედუარდი. ამას არ გაკვეთილება, ჩვენ იბერტოს არ ეხება. გავიგეთ რო ზღვა არის თორა, მაგრამ ვინ არის ამ თორაზე რომ თავის ფერს აძლევს ამ თორას? მაგრა სამყარო. ვინ არიან? თალმუდ-ხახმები. ზღვაში რო წახვიდე ზღვაში. ახლოდან რომ იხვიდე წყალი არ არის რურჯიფერი. მაგრამ რატო ღებულობს, რატო იღებება ლურჯ ფერზე ვითამ? მაღლაურობიდან ციდან ჩამოდის, შეხედულობა და რო ხედავ ციდან ცები რო ხედავენ ამას, ხდება თითო დაბლაური ცვიდან ლურჯი. ესე იგი, ვინ აძლევს ძალას ფერ დაბლაურ თორას? რაბები აღიტა. ახლა მაღლაც რო ახვიდე, მე მიფრენია ბევრჯერ. ერთხელ რო ხე მაინც ვიყავი ასრულის, ხო? არ უხარშე. თანავედი თან ჩავშვიდობი გატაროს ყველა გამჩება, დიდი რაც ხო. ყველა წამსვლელი, ყველა გზაზე მდგომი. ხო, ხოლ ზემოთ ნახავ, არც იქანა არ არის ფერები. რატო არის მაღლაურობა ცისფერი? იმიტომ ეს მოდის ქავიახოლ გამჩენიდან, ფისქისე აკაბოდებიდან, მაღლაურ სამყაროებიდან ფერი ეძლევა, ფერი. ამას თვალი ვერ ხედავს. ამას მეცნიერი ვერ მიაგნებს. მაგრამ რა არის მაღლაური სამყარო? თუ ზღვა არის თორა, შამაიმი ეს არის რაბები, მაღლაურ სამყაროზე დამსგავსებული. ფისე აკაბოდი. რაზე არის? ბეთამიგდაში. დაბლაური ბეთამიგდაში, მაღლაური ბეთამიგდაში უკავშირდება იცოდე. იერუშალაიმა ბენუია? დაბლაურია შენებული იერუშალაიმიო, დავით წერას. დაკავშირებულია მაღლაური იერუშალაიმთანაო. გემარა თაყანითი მეხუთე ფურცელი. რამს გემარა ლოავობ იერუშალაიმ შელმატა, იმლო ბაჩი იერუშალაიმ შემაღლა. არ შევალ დაბლაური იერუშალაიმში, თუ არ შევაკითხე შემაღლაური იერუშალაიმსაო, შემოგვითვალა გამჩიმა. ესე იგი, ეს არის თურმე რა, თორა, რაბები და კისეაკაბოდი. რა უნდა დამანგეროს, რა ამას უნდა მორტყმა. ამ სამივეზე უნდა მორტყმა, სამივეზე. იუზე, რეშზე და კამზე. ისრაელში თორა არ იყოსო. ფერი ძალა იქნება თორიდანო, თორის ძალა უნდა მეცმო. მეორე, თორა რომც იყოსო, თუ ამის კილდის გამსწნელი, გამასწავლებელი რაბები არ იქნებიანო, თორა დაკეტილი დაბეჭდილი იქნებაო. რაბებზე უნდა მორტყმა. ვერ მოარტყა. ვერც მოარტყა იუჩი, ვერც მოარტყა რეშკი, ვერც მოარტყა ზღვაზე, თორის ზღვაზე, ვერც რაკიაღზე რაბებზე. სად მოარტყა? ბეთამიგდაშზე. ვაიგა ბეხა იერეხო. იერეხი იწერება იოდ რეშ კაფ, ქაფსეო მოარტყაო ქაფსეო. იერეხის ქაფი რო არისო ბოლოშიო, რომელიცა ქისეა გამოდიო, იმას კი მოარტყაო. ვათეკა ქაფიერეხი აყაკო ბეაღეკო იმო. რემეზი მიცაია. ამიტომ გადაწყვიტენ იაყეგოვიშვილება. მამას მოარტყა ფეხზეო, მამას ფეხი დაუზარალდაო, იგურია ჩვენ თავზე დღეიდანაო, ჩვენ აღარ ვჭამთ გიდანაშეს ამ ფეხს, ჩვენ აღარ ვჭამთ იმ ზარბს, რომელიც არის მაგათებზე და აქედან აიგზალა ის გიდანაშეს ფული, რომელსაც ზარღვავს ებრაელობა და ყველაფერს არ ჭამენ და ნუ როგორც არის მიღებული ისრაელობაში, როგორც განთქმულია. იადუაღია. ვა, აქანა გარამიზებული არის. თან თუ ამან მოარტყა ბეთამიგდაშს ამბავთან დაკავშირებით, აქანა სებერთო რამ უკვე მოგვცა მაგის რემეზი მოგვცა. ალქე ლო იოხელუ ბენე ისრაელ გიდანაშე. ანაშე ოტიოთ აშანა. ეთ თიშყა ჰაბ. აუგილდი. ეთ თიშყა ჰაბ. გიდ გიმელ. ზეოცე ცომ გედალია. გედალიას მარყვა. რომელიც არის სამი თიშრე. იოდი გიდის რო აიგოს გიდ იოდი ასარაბედევეთ. გიდი რო აიგო მთლიან გიმელ იოდ დალე 17 თამუსი. ეს გარემეზებულია. ერთ იშყაბეა. გი კიდე სამი მარყვა. ანაშე ოტიოთ აშანა. აშერ არ ქაფაია. ეს ყველაფერი მოდისო, რადგანაც ქაფმოარტყაო ბეთამიგდაში ცხოვრბანსეო იმოქმედაო და ჩაიდინა ამანაო ამაკილოს. რა ხდება? და ეს ხო დავასრულოთ. მესატია. დავაგვიანებთ. იაყაგობი მოდის თავის ბანაკით. ყესავი მოდის მეორე მხრიდან თავის ბანაკით. ყესავ უდგია წინ თავის ანგელოზს. იაყაგობს უდგია წინ მისი ანგელოზს. უახლოვდებან ერთმანეთს ძმები. ჩამოდის იაყაგობი, ზეა მოვიდა იაყაგობ, მოარჩინა იაყაგობის ფეხი. გაიზრახულა შემეშ, ნუ, არ შევალ ახლა ქანა დიდი ბრეთორები არის. იაყაგობის ფეხი გადარჩა. მოიმაღლა თვალები დაინახა, ვეინე ყესავმა. მოდიოდა 400 კაცით. თავის 400 ანგელოზი. როცა ყესავი ხდება ფაქტი იაყაგობ, აღარ არის 400 კაცი. აქ რა ყველა. რატო? ყესავეულებიან. შენი ძმაო, ამის სურათია მაღლა აკრულია, ისე აგაბოძება. ჩვენ არ ვიცოდით რომ ამაზე იყო ლაპარაკი. ჩვენ შენი ანგელოზები ვართ. მაგრამ რო დავინახეთო ვისთან გახშენებ. ზოლაო! კაცი აღარ დარჩა. დარჩა მარტო ყესავი. მოდის იაყაგობა ბინუ დაინახა მისი ძმა მოდიოდა მისკენ. ვაიაროც ყესავ ლიკრათო გამოირბინა იაყაგობისკენ ყესავმა ვაიხაბეკეუ შეხუტა მას. ვაი ფოლყალ სავარავაიშაკეუ თან მოკობს მას. ვაიშაკეუზე იქანა სეფერთორაში არის წერტილები ზემოთ ასკული. ცოტა უშნო არის, იმიტომ არ არის მიღებული სეფერთორაში, რომ დაიწერო სეფერთორაში რაიმე ნეკუდოთები, დაღამები. რატო? არის მარტო გარკვეული ადგილები. აქაც არის ეს გარკვეული სეკრეტია. რაბები ამბობენ, ახლოკეთია. იმის რომ გამიზანა ზოარში. აქანა მართლა გული და სული მოკოცნა უყესავმა იაყაგობს. რო დაინახაო იაყაგობის კაბო. გამჩენი როგორ ეწევოდაო? დაუდნაო გულიო და მოდის მარტა მოსაკოცნავათაო. რაში აგზელებს? მაგრამ ბოლო სეკუნდში როცა იაყაგო კოცნის, მაინც ახლა ხელში მიკავიაო და მოდი დავაზარალოო. ისე მაგრა გადააქცია გამჩენმა იაყაგობის კისერი ვერ მეერია ვერ. აუ ქვასარი! მოკოცნა და ჩაიფუტა და მე. იაყაგობა რო დაინახა ყესავი, შვიდჯერ ეთაყვანა. წერია თორაში. ვეუყავ არ ვიფნემ? ზანებ ზოარ აგადოში ვინ არის ვეუ? ჩვენე ვამბობთ, სუქოჩი. ანი ვაუ ოშიყანა. 25 წერას ასეცუგაში. უ ანი ვაუ ეს არის ორი სახელი როცა. ანაში ვლოგოდი მეც, ვერ მარიცს. ანი ვაუ ეს არის გამჩენ სახელები. რო აიღო ეს ორი სახელი, ნახე გაშიფრე მერე 72-იანი სახელი ვარ გამჩენის. განა გიწერია ანი, განა გიწერია ვაუ. შედიდა? אנשים לא יודעים את זה. ხალხმა არ იცის. והוא עבר לפניהם. ვიზე ლაპარაკი და והוא, რომელიც არის სახელი გამჩენის კაბიახოლ, გამჩენმა ღმერთმა ჩამოიარა მათ წინაშე. ესე იგი, ყესარი მოდის მის წინებისი ანგელოზი, იაკობი მოდის იაკობის წინებისი ანგელოზი, והוא გამჩენმა ამ ორ ანგელოზის შორის ჩამოიარა უფალმა. ამას ეტაყვანა იაკობმა. მაგრამ ადამიანმა ყველამ ხო არ ნახა ეს. ყველა არ არის ის რომ ნახოს, ყველა ხდება აქ, და ვერ რაღაც ხდება. მართლა? მადლობა ღმერთს ჩვენი თვარ ვერ ხედავს ამას. ყველა გემარაში მოყვანილი. მადლობა გამჩენსაო. ადამიანის თონა რო დაინახოსო რაც არის ჩვენი ირგვლივო გაგიჟდებაო. ვერ აიღებს ყველას მაგრამ. ანგელოზები შამოთები ბარბინა ამას ყველა გული ვერ გაუძლებს ადამიანს. არა. ამის მნახველი ხედავს ადამიანის სურათს, მშრალი სურათი იაკობი მორბის ყესავისკენ შვიდჯერ თაყვანება მიწაზე. მაგრამ ხო არ იცის ვისე დაყვანება. რას ყვება იაკობი მაშინ? ანაბე ხო აღიდურად იმინეხა. თითო ანაბე ხო აღზე არის ციგანად გამოყვანილი. ხო არის? აბა ხო არის იტაც. ანაბე ხო აღიდურად მინეხა და იცი რა. ეს არის გამშენსახელები. ამას დაყვანა პირველი. მერე მეორე. კერახ სატან. მერე მესამე. ხო ასე. შვიდი თაყვანი გააკეთა იაკობმა. ეს თაყვანები მოდის გაბიახოლ გამჩენისკენ, მაგრამ ნახველი ამას ვერ ხედავდა. არის ალახაში მოყვანილი. შულხან არუხში. მეორე დღეში უნდა იყოს 150 თავზე. არის ალახა. არის ევროპაში სხვადასხვა ადგილებზე ფანტანებია წყლის, ფანტანები. ხო არის ფანტანი წყლის. არის რაღაცა სახეებისავით მსგავსი სახე, ადამიანის სახე. არის ქონე ფარცუფი მშობლი ადამ, რომელიც წყალი გამოდის პირიდან. ხო არის ფანტანი, შეოცე მაინკილუ მომაზრეკა, ამას კი ფანტანი ქართულად. გამოდის წყალი ხო პირიდან. ან რაღაცნაირად არის ფანტანები, რომ ხატების რაღაცებია გაკეთებული და ამიდან წყლები ცივი წყალი გამოდის და მაყაიანი გაკეთებულია დაბლიდან და ხალხ უნდა რომ დალიოს წყალი, ხო წყალი კაც ადამიანს ყურია. რუსები შვა უნდა რომ დალიოს. შეიძლება თუ რომ დალიოს მაგიდან. ალახ შულხან არუხშია რო იცოდ. ალახაში არ აღაბზანებს თუ ხატებია დახატულიო აბადაზარის ვაფშე გზავნა. ამას ქვია თუ გინდაო კოცნისო და როცა შენი კუტებიო მწყლის დასალევათაო, თუ გინდა თაყვანცემ აბადაზარასო. აკრძალულია. ასო? ხლა მეორე მხრივ. ბებეთ ქენესე, ლოცვაში ვთქვა, ლოცვაში. სარკესთან რო დადიდე და რო ილოცო კაცმა. ან სურათები, სადაც არის სურათები. სურათებიდან ხო აკრძალულია ლოცვა. აკრძალულია. ესე ამას არ ჭირდება დიდთორების გადაშლა. შულხან არუხი არის, ილხოთე პირა 90 და ხო 90 თავზე არის. 90 სადილზე, 90 თავზე პირდაპირ არის. ბაერეტი ვინახე იქან ადგილზე, წერას პირდაპირ. ასურე იტპალელი ფრეთმუნოთ, აკრძალულია. აქედან კიდე გამომდინარე რო იცოდეს სხვადასხვა რაბი იოსეფ კარო ბესიფრო აფკათ როხელ შელოთ ჩუოთ. იგარა 63 თავზე წერავს, მაგის დანახას. წერავს, არის ლოცვებიო იტალიაში ზოგ ადგილებზეო, ლომების მსგავს აკეთებენ, ლომების მსგავს. ჩვენთანაც იყო ბევრ ადგილებზე მაგია. არონაკოდეზე არაიოთ ლომები ხო? ასე, ან დახატული ლომები, ან გამოყვანილი ქვებიდან, გამოთვლილი. შეიძლება თუ არა, ამასაც მსჯელობა მიდის. აკრძალა მაგან. და მოიყვანა რაბი ელიაუ კაფასიდი, დიდი რაბი გზანდებოდა ეგვიპტეში. იმან აკრძალაო და მე ვეტარხმებიო. ასე რომ საგაონ მაბით, ეშელოთ ჩუოთ მაბით, გამოფასა ქახალა ალახა. გო, ახლა არ შევალ, აი დეტალები ბევრია ალახაში. ჩემს სეფერში მაგ დაწერილი გვასწრები რაღაცა პირველ ნაწილში. სასაფლაოზე რო დაიწყე, სასაფლაოზე ყველგან სურათები რო არის გაკროლი ცვალებულებზე. რო იცო ახლა რა ვისაც ესპის. მოიწის გააკეთა შეცდომით არ იცოდა არაფერი. კაი, შევეშვა. მამავისი ნუ გააკეთებთ მაგას. სასაფლაოს დინი არის როგორც სალოცავის დინი. როგორც ლოცვაში აკრძალული არის სურათების დაკიდება. აკრძალული არის გამოთვლილები თან სარკეს წინეთ კაცმა რო ილოცო, ესეც აკრძალული არის. სარკე, სადაც შენ თავ უყურებ, შენ თავ. ასე რომ მორდეხი მას ხედავდა ზარა, როშ მას ხედავდა ზარა. ვერ ვიდუყი, განთქმული ამბავი ეს. ალახაში. ამიტომ ეს აკრძალულია. ახლა მოდი, იაკობ თუ ეს არ შეიძლება რადგანაც რაღაცა მიაგავს თვითონ შენ ადამიანები თაყვანები, ამ ხატები თაყვანები წყალის დალევაც აგიგზალენ, სურათებთან რო დადგე და ილოცო აგიგზალენ, სადღაც დარჩა კესავმა ჩამოვიდა და ეს კესავ. და კესავ უძახის ზვარაგადოში ელაჰერ ყაბოლაზარა იყო პიანი. რატო? ფერსეს ქონდა რო იცოდე შენ. დახატული ქონდა ნახაში. ნახაში არ ხანი. ხო წერავს თარგუმონ კელუსი. ნახაში არ ხან, ალა იარა შელო. უხსენებელი ქონდა გამოტანილი მოდაში რო აქვს ზოგიერთები გაკეთებული ხელი საშინებლად მართლა ხედავ ხანდახან კაცო ადამიანი დადგება ჩემთან ხელები ფეხები სულ რო არის ხელი სულ დაპატრული არის იმდენი დახატებია გაკეთებული რას უძახიან რა ვიცი მაგას ქართულად კომენტი გაქვს ივრიდულად არა ქართულად არ არის ტატუ თუ მატუ თუ რაღაც უძახიან ა სულ აგზელულია მაგის გაკეთება ესე ქონდა და რა ქონდა მოდაზარე ქონდა ხატული სულ ზიანა ყესა შენ მოდიხარ იაყებო ბაბინო ადამიანების ვაწინე ეთამან იაყაკო ბაბინო გააკეთიკენ ამასაც რო იცო ა ცოტა დარეთულება იმიტომ ალახა ბზანებს ახლა ამასაც ვიტყვი გემარაში ერთ ადგილზე სკალოზარაში მადლობა უნდა მოუხადოთო იაყაკობსაო მამა ჩვენი იაყაკობსაო მაგიდან ვისწავლეთო ალახაო კაცმა რო გარიგნულად გარედან ვითამ პატივისცა ხატებს ვითამ არ მისი გული არ არის იმათთან არ ეთვლება სოდოში რატომ ეს რო ცოდო იყოსო იაყაკოვიც არ გააკეთებდა ამას მადლობაო ჩვენ დიდ პაპასაო ბაბუასაო იაყაკოვსაო რო ალახა გვასწავლაო ესე ხო გააკრიტიკე ხო ხედავ ამ ლაპარაკში რასაც ვამბობ ამ მადლობაშიც გაკრიტიკება იყო შიგნით იმიტომ გაშიფრენ სწორად მოიქცა რა გააკეთა რა პეტაყვანა შვიდჯერ ამბავია იგე მაგრამ ახანა დიდ სეკრეტს იაყაკო ბაბინო რა გააკეთეს იეცერა რა მიცა თორამ შვიდი სახე ესე მასღე ცუკაში არის 52%-ზე გამჩენ დაარქვა რახ ელექტრონში შენ ყარელი ამი ხმა ამე შენ რომ ხმა სონე იმ რაყებს სონა ჰახიდა ულახემ და ასე მე რომ მოდის იოელი ცეფონი და სხვები შვიდი სახელი წერია თორაში რაც არ ამ შვიდ სახელში არის გაგულისხმებული მთელი მისი ძალები აბადაზარის როგორი გზებით სატანი მაცდური ადამიანის გადაჩეხას ეძებს და როგორ მიიყვანს რომელ ეტაპზე ყველაფერია გაგულისხმებული შამსწრებში ამ შვიდ სახელში რო იცოდეთ ამაზე არის ვისაც გინდათ ნახეთ ალში ხაგადოში პარაშატ ნოახზე კიეცელება ადამ რაკმინე ყურა ამ პასუხზე წერავს მთელი ფირუშით როგორ მიყავს იეცერა რა ადამიანი დაბალ ეტაპიდან მაღალ ეტაპზე რო გადაჩეხოს ამაზე მე ცალკე დარაშები მაქვს ქვეყანა ფირუშები გარშევალ ახლა მაგაში იაყაკობი როცა თაყვანი ძლევა ამ თაყვანებით მოსპო ყველა ძალები ყესავისაო გამჩენე თაყვანები ანაბერ ხო ახბება პირველი კუბლეტი ერთი გაუშვა მეორე კუბლეტი მეორე გადააშენა მესამეში მესამე მოსპო მეოთხეში ვაფშე კადიში აღყვევინა და მეშვიდეზე უკვე მენუხათობი განყედნა აიგე როცა ყესამა მთელი ძალები გემელია ყესა ყველანაირად ხა მოდის უკვე რო ინახე კაი მამა ამრავის ბატკანი და შემოძმო ვაი აბა რა იქნება ვაი ხაბეკე თუ გაწყვეტილი იყო მოსაკრავად დავიწყდა უკვე ძმაო ჩემო ძმაო დაუწყო კოცნეა ბაბინოს ვიდათ არაფერი მოდის მაგრამ იცოდეთ ესე ცალკე ლიბრეტო რა არის აი ლიბრეტო რა მინ გაატიკუნა თიკუნი ვინმისა ამ იაყაკობის გაკეთებულ ამბავ მორდეხაი იაყაკობმა ხო ეთაყვანა მორდეხაიმ რა გააკეთა ამანი რო ჩამოივლიდა თვით მოიხრა ვერ მოიშნახავე არც მოკუტულა არც უთაყვანებია რაღაცა ები გამიგე ჩემი ზე პოსტ დამივარდაო სხვებმა მოგხედოს ბოდიში არ ხედავ ვაფშე ლოიხრა მარტო ლოიხრა კი არ წერია ლოიხრა ველოიშნა ლოკამ ველოზა მიმენო დაითვალეთ იქ რამდენი რა წერია შიგნით და გაიგეთ რა მოკლედ მორდეხა იყო იაყაკობის ტიკუნი ყველაზე ჩვენ ერებში რო იცოდეთ ხო მიყვარს თქმა ბარუხ ჰაშემ ბევრი პლუსი გვაქვს ებრაელები მაგრამ ერთი მაგარი მინუსი მოგვცა გამჩენვა ჩვენს ჩვენი მინუსია ჩვენი პლუსიც რა არის კეშეყორება არის კეშეყორება მაგარი კეჩო ასე ქართულად ესე ამოდრე მაგარი ქეჩოს ღარდო რო ქაჩამენ ადამიან რო ქაჩამენ სად ქაჩამენ ადამიან გიკითხები აქ ეს საკეჩო ხო იმპოსიბლ აღორეთ ხო კეშეყორები ესე იგი გაგაჩნიათო თქვენეო ინჩხი ხო ვიტყვიან აბა მაგარი ინჩხიო საქაჩავი მაგარიო მაგრებიო ესე იგი. მაგარი ხარ. ებრაელებს ამბობენ. აი ეს არის ჩვენი მინუსი ერთხელ. მაგრამ ამ მინუსმა გადაგვარჩინა. რო არ ყოფილიყოთ ასე გენიებიც. გენიოს აგრები ასეთები ვერ გავუსებთ ჩვენ. ვერ გაუძლევდით ამ წეულ გალოცს. 2000 წელიწადი ცეცხლი, ნაფთი, წყალში ამოხრჩობა, შვილები დედის თვალწინ დახოცვა, მოკლა, ოჯახების გაფრდა, ხალხის გაუბედურობა, წართმევა, წაგლეჯა, დამონაება, შიმშილი, სიმწყურვალი ცემით, პერტყით, სისხლის დენით. რო ალეხიმ დაპატრით, დანებით დაპატრით. რა არ გვაგავდეთ. მაგრამ რას გაუძლებთ? ვერ გაუძლებთ. მაგარი შეჭუხსი. ვინ არის ისრაელში ყველაზე კეშეყორები ყველა ტომებში? ამორჩეული კეშეყორები. გვარი 12 შვილები იაკობის. ხომ ამბობთ რომ ყველა მაგრები ვართ, მაგარი ქეჩოსი, კეშეყორებები, პრინცები გამჩეს სამსახურში. მაგრამ ყველაზე მაგარი ვინ იყო? თქვი? ბინიამინი. ასამოს იაკობი. პარაშა ვაიხიში. ბინიამინ აზე იტრაფ ბაბოკერ იოხალყადა ბენაყერე იხალეგ შალალე რასიფერია ომერაშია კადოში ბინიამინი მიაგავსო ზეჰევ გელი რომელიც რომ გელი გასული არის მისთვის რომ გაიტაცოს. გელს გააჩნია ერთი რაღაცა. რაც დანარჩენ პირუტყვებში მხეცებში არ არის. ზვალი აქვს ერთი ზვალი აქვს ინჩხში. თავ მაგე უკან ვერ გამოწვევს. ყველა გაჩენილი თუნდა ტანი ასე რჩება და თავი შობდა მარჯვენა მარცხენა მხარეზე. მაგრამ გელ თუნდა უკან რა ხდება რომ ნახოს მთლიანად და შეტრიალდეს. ულოიახო რა შეიძლება თავის შემოქცევა არ უძლევდება. რატო? ზვალი აქვს ზვალი, რომელიც უშლის ამას ქვია კეშეყორები. მაგარი ყორები გააჩნია, კინჩხი გამაგრებულია. და ამას დაამსგავსა იაკობმა შვილი ბინიამინი. და რაში პირუში ნახე ის რა წერა რაში. ბაბოკერ ბებოკრან შელ ისრაელ ისრაელის ისტორიულ დილაზე ყოლმის ისტორია. ჩვენი ერის ისტორია, ხელმწიფეების ისტორიაში. ხო არსებობს როგორც დილა და საღამო, ცხოვრებაში ხო არსებობს ესე, დილას თენდება, საღამოს ბრელდება, ჩადის მზე. ასე არის ისტორიის მზის ამოშუქება და მზის ჩასვლა. ჩვენ ერის ისტორიაშიო პირველი დილით ვინ იყო მეფე პირველი? ვინ იყო რომ დილა გაგვიშუქა ჩვენე? შაულა მელეხი. ხო ასეა? ბაბოკერ იოჰან ად როგორც იმ გელიო შეყორეფი იყო შაულიო და დაგვირდი მეორე ველაყერე საღამოზეო იხალე შალალ რას საღამო რო ჩავა მზეო უკეო დაბნელდება ის არის მომტერეს თქვენ დაბნელდება ისტორიული მომაღლება უკვე დადაბლებული იქნებით დიასპორაში გასულები იქნებით თქვენ უკვე ერებში აღარ იქნებით ჩათვლილები თქვენ ახართ უკვე მონებად გაყიდული ეს არის მორდეხაი და ესტერის დროს. ჩამაბა ერებაზე, ჩასულ ზე, სიბრელეში, მაშინ იხალე შალალ. ახაშვეროშიო, იმ ზომაზე მივაო, წართვებს ამანსაო ქონებასაო და ვედბეთამანათან ლემორდეხაი აიეუდი ქიგი და ესტერა მაუნა ჩაბარა ქონება ამანისა ყველაფერი მორდეხაი აიეუდისაო რატო და გააცხადა ესტერმაო ხლა გააცხადა მაულა აქამდე ლოიგი და ესტერ ეტამავეთ მონათა არა ცხადებდა არა მხილ არაფერი იგი დინახა სედან ხო რომ ერეკუთვნი არა ცხადებდა რომ ერეკუთვნოდა აი თუ გიყვარხარ მე ვარ შენი ძოლი შენ რა შემიქმარი მიღაბულე გაიგე დამთავრდა ალაპარაკობდა მე არაფერ არ ამბობდა ებრაელი ვარ ეს ვარ თუნდა რატო კი მორდეხაიცი მორდეხაი ტავა მოიყვინო გავხელ დამალე სეკრეტი რატო რაც გულში იქნება ეს არის შენი კოზირი. დღეს არა. ხარ შეიძლება მაგ საიდუმლო გადაგარჩინო შვილო. გადარჩინო. არა მარტო თავისთავი, მთელი საისრაელო. ენ ესტერმა გედეთ ეთყამაბეთ მოლათა კი მორდეხაი სივაყალე აშენოტაკი. ესე იგი, ვიდან მოდის ესე? მორდეხაი ესტერი ისინი ვინ არიან? შევედ ბინიამინი. ხა დაუგვირდი. შაულ ამელეხ, თვითონ მეფე, ისრაელის პირველი მეფე. რა ფერ წავიდა შაულმა? მეფედ რა ფერ დანიშნა შემუელმა მაგე. მამამის დაეკარგა ვირები. წადიო შვილო და მამიძემდე ვირებიო. წავიდა ვირების მოსაწევნავად. ვერ ნახა, ვერ იპოვნა ვერსა. მოსამსახურე ეუნება, წინასწარმეტყველი ცხოვრობს საკანავ და შევიკითხოთ. ხელა თუ გვეტყვისო დაგვიხედავსო ჩვენო და გვეტყვისო სად არის ვირებიო, რატო ვიწვალოთ? შემოვიდა მართლა შაულთან, არ გავაგზავნებ რა დარაში, დიდი დარაში ამაზე. შემოდის შაული შემუელთან, თქვენ გზანდებითო როეო, წინასწარმეტყველიო, მიგახლავათ შვილი. სად არისო მამა ჩემის ვირები? მამა შენის ვირებში ეშ. სხვა რამე გაქვს დაკარგული და მაგის მოგიყვანა გამჩემა აქანა. რატომ კარგიო? შენი ღირსება დაკარგული. აღირსებაო და შენი არ იცი, მაგრამაო მეფე გაგირჩია გამჩემა ისრაელზე. შენ იქნებ მეფე თუ დაგირჩიო. აქედან მოდის კულება. შაულმა ვირები დაკარგაო, საძებნავად წავიდაო და იპოვნა სახელმწიფობაო. ესე იგი დაკარგულ ვირების მაგივრად სანაცვლოდ სახელმწიფო გამოუჩინა გამჩენმა. კაცმა დაკარგოს 200 შეკელი და ძებნა დაუწყოს და აპიუნოს გამჩენ 1,000,000 შეკელი. მეორე შოკში ეგ რაღაცა ვიღაც დაგდებულ. გაიგე? ვირების საძებნავად წავიდა, სახელმწიფობა იპოვნა. კიდე მოდის კულება. შაული მოხვდა ესე. წავიდა, დაუბრუნდა მამის ოჯახს. წადიო სახლშიო, ვირები უკვე მამაშინთან არის სახლში. ისული არიან, არის ჯავრო შენეო. ეს ყველაფერი გამჩენმა მოაწყო, ვითამ ვირებიო, გამჩენმა ასე გააკეტაო, შენი ფეხი მეეყვანა ჩემთანაო. დაგენიშნე მეფეთაო, ეხლა რო დაგნიშნე მეფეთაო, ვირების დაბრუნდება სახლშიო. ასეც მოხდა ეგეც ასე. შემოვიდა შაული, დაინახა ვირები. რა წერია იქანა? ვედევარამერუხალო იგი და იგი ამბავი ხელმწიფოვინსა მეფედ რო დანიშნა შემუელმა ეს არ გააცხადაო. ხა დაუგვირჩენე. ესტერ ლომაგედეთ მორდეხაი ლომაგით ყველა საიდუმლო მინახავს. აგერ ესეც ხედავ ჩაული, ამათი მამა ბაბუა, ესეც ლოიგი. ყველა მოდის ლოიგი. ისინი ერენ ლოიგი და შვილები. ასე მოყავს თქვა. ლოიგი და შვილები ედგან. იციან სეკრეტები შენახვა. მაგრამ სიდან ისწავლენ ამათმა? ბაბუათან. ვინ იყო ბაბუა? ბინიამინი. რო ჩამოდის ბინიამინი მიცრაიმში, მის ძმასთან. ხლა გაუმხილა იოსეფმა პირველ დაჯდომაზე. გაიყვანა გვერდზე. არ უთხრაო შენ ძმებსაო, მაგრამ იცოდე ძმაო, მე ვარ შენი ძმა იოსეფიო. რაო? მიცანიშნები, ყველაფერი დაუმკიცა. ნუ გაცხადებო. მე ჩემი გზა მაქვს. ჩემ ძმებთან როგორ დაგამოვჩნეო. ხალმახან ყველაფერს, ყველაფერი იქნება გაშიფრული შეთვისო. მეორე დღეს გადის უყველანი, მე შოკები მიაქვე, გატენილი ხურჯინები, საჭმელ სასმელი ცურსათით. ჩაუდვა თითო ერთ ზანებღეცა. ჩაუდებით ფული თავისი. ვერცხლი ჩამოტანილი, დაუბრუნე თავის შოკებში, მაგრამ ჩემი ტასიო, ჩემი გაბიატიო. ესე ჩაუდებით პატარასაო. დაიჭირენ, ბოლოში გზაში წაღლამბავი. წავიდა ესეები და გზაზე გავიდნენ. გადიან ქალაქიდან არ გასულან, გამგე ოჯახის დედებნა ამათ. რატომ გააკეთეთ ეს უბედურობა, რატომ მოიპარეთ ჩემი ბატონის ოჯახიდანაო? გაგიცნო. გაჭამას გასვათ მიგიღოთ, საჭმელი ყველაფერი სულად გაგატანათ, გაგაძღოთ. თქვენ კიდე იპარამთო ვერცხლის ტასსაო, ჩიქას ტაქანსაო, რა გაბედეთ თქვენეო? იეუდა ამბავი ატეხენ ძმებმა. ავიწყოთ ზებრა ჩქარა გაიჩრიგოს. გაიჩრიგა სად იპოვნენ? ბინიამინის ხურჯინის სათავეში. აბრუნებთ ამასა, არა, ეს უბრუნდება ჩვენს ბრუნდებით ყველა. არა, მარტო გურდი გვინდა ჩვენეო. ჩვენ წადი ჩვიდობით, არა! ყველა გადავყვებით ამასა. აბრუნდეს როგორ არის, მოდიან. შემოვიდნენ. ხლა ამან ხო იცოდა ბინიამინმა, მოწყობილი ამბავია, თამაშია. მთელი გზა ძმები ცემენ და პერტყამენ, ბეჭები დაუნტვრიენ, ეუნებიან ბინიამინს. რა გააკეთე ჩვენო ძმაო? ვაი ვაი, დედა ქურდი იყო. რახელმა მამამის მოპარა თერაფიმებიო, მისი ყავდაზარებიო, საკუდიანო ჭურჭელიო. აგერ გამოვიდა მის წელიდან მომპარველიო, მისმა შვილმაც მოიპარაო. მიდრაშის ისტორიები, რეხელა ბათა რეხელა ასდილ, განაბა ბათარ განაბა აზილ სხვარი პატარა უსვარი ზუზუაწოვარი დედას გაყვებაო ქურდი დედიდან ისწავლისო სემენ პერტყამენ სიტყვას არ გამოიდან სპირიდან იმას არ ეუნება ამათ არც ამოს არ გამიკეთებია არც ამოს მოწყობილი ამბავია არც ამ ხეს ჩვენი ძმა იოსები ესეო ბიჭო არა სემენ პერტყამენ საწყალი იცემა ჩემა დაიძახა შენი ბეჭები მოანტვრიენო ცემითაო შენ ბეჭებში იქნებაო ჩადგმული ჩემი კოდეშა კოდაშა გემარა მას ხეთზე ვახუშია იეუდას ნაწილში იყო ტაძარი იერუშალიმის ბეთ-ამიკდაშში მაგრამ ის ადგილი კოდეშა კოდაშიმი პატარა რეცუყა გამოდიოდა სადაც ეკუთვნოდა ბინიამინს იბეჭები რომელმა ბეჭებმაც იცემა იპირი რომელმა პირმაც სეკრეტი არ გაიტანა იმ პირს ვერ აცვალე შემნახველი სიტყვის ქაბოდი კეშეყორეფი სიკეთიანი არა კეშეყორეფი უბედური აბა დაი ადამიანური სიტყვის შემნახველი კაცი რო გეტყვის მაშინ შეინახე იგე ზოგიერთია ყველაფერი კინოს თუ სეკრეტია შეინახე თუ არ არის სათქმელი არ თქვა სანამ შენთან არის შენი სიტყვა შენი პატიმარია შენ პირიდან სიტყვას რო გამოიტან შენ ხარ ის პატიმარი იცოდე ნუ გავუთხები ესე იგი ელოი გადიშვილები რო ვთქვათ როი გადიშვილები ბინიამინი როი არ გააცხადა შვილმა არ გააცხადა შაულმა არ გააცხადა მორდეხაიმ არ გააცხადა ესტერმა არ გააცხადა როი ყველამ სეკრეტის საიდუმლო შემნახველი ხალხი იყვნენ. მაკი მორდეხაი ცადიკის ვინ იყო? სეკრეტის შემნახველი იყო. თორის დამცველი იყო, კეშეყორეთი იყო. სეკრეტის შენახვა გამოიხატება ყველაფერი მაგაში. ვინც იცის შენახვა, იმან ყველაფრის დაცვა იცის. სხვია მეთაყვანო ვიღაცასთან. მე არ მეთაყვანებიო. იაყობმა ეთაყვანა, ხო? გააკრიტიკა თუ რა სწორად მოიცა არა, მაგიდან ვისწავლეთ ალახაც, თუმცა ხო გვიწაღანა. თუ ადამიანი გულით არ აკეთებ იმ თაყვან, მარტო გარედან რო გამოჩნდა რაც ყიდაო. ხო იყო ისპანეთში იყო. გამოიყვანენ აბარბანელი წერავს რაღაცა. გამოყავდა ჩვენი ისრაელები და ეუნებოდნენ ეთაყვანეთო ყოფოდა ზარსავ და ჯვარებუდებდნენ, ჯვარე ბოდიში ახლა. ყველა მომსმენე და ასე ჯვარებუდებდნენ ეთაყვანეთო ჯვარებსავ და დაიჯვარეთო. დასუცლავი მბავე რას აკეთებდა ჩვენი ებრაელობა, იცი? შემაკ ისრაელებ ხატავდნენ, შემაკ ისრაელებ ასე კიდებით აერში. ამათ ეგონა, ჯვარებ ხატავენო და წამსო ჩვენიო და აბადიან ნასხოვრენ, დატევენ ცოცხალი. და ესენი ხატავდნენ შემაკ ისრაელებ. შინ, მემ, ყაინ და ასე გამჩენეუნებიან. ღმერთო, თუ ჩვენი თითები ჩემოგწოდეთო, ჩვენი გული ხო არ იყო იქანაო. ჩვენ არაფერი ცოტიებიო, არაფერი არ მოვიდეთ მერე, რა ვაუთხე? არაფერი აკოლბესებენ. აი არ გადაიჩინეთ თავი. აი ჩვენ მაინც ლელს და რო შტახავენუ. არ ვეთაყვანეთ სხვა რჯულს, სხვა რწმენ არ მივიღეთ. ბოლომდე გამედით, კეშეყორები ვიყავით. იაყობმა შეცდა, მორდეხაიმ გამოასწორა. ბინიამინმა გამოასწორა. არ არის ხან სიკრეტი, იცი? აქ არის სიკრეტი. რატო არის რომ გამჩენა ირჩია ბინიამინის ნაწილში თავის კოდეშა კოდაში? ყველა შებეტები ყავდა იაყაკობ, როცა ეთაყვანა ყესა. მარტო ერთი არ ყავდა ბინიამინი. ბინიამინი ამის შემდეგ არის დაბადებული. აიგე? ეთაყვანი რომ მოხდა, ყველამ დაინახა ესე შვილებმა. ბინიამინი არ დაბადებულა ჯერ, არაფერი დაინახავდა. იმან რომელმა თვალმაც არ რახა ეს ამბავი. იმის თვალში, იმის ბეჭებში, იმის კუთხეში, იმის მიწა-წყალზე შეხინა დაისადა. ყველაფერი გამშინდა რაღაც. კიდევ გავიგეთ ბევრი რამე. იაკობის მოქმედება, ანგელოზების გაგზანა, გამჩენ გაუგზანა, ადამიანურად ესავსაც გაუგზანა, გავაფირუშეთ, რა არის თაყვანი, მაგიდან ვისწავლეთ ალახოთები ბევრი, ნუ შევედი ახლა ცოტა დეტალებში, ლოცვის დინებიც ვთქვით რაღაცები, მაგრამ ეს ყველაფერი ყოფილიყოს. მოდი ეს დავასრულებდი. მალე ქნას გამჩენმა მაფტირის. ვეღალუმში იმბერციო. ლიშპოტა ესა. ვეაითალა შემომეკუხა. შემოძმებოდა დებო. იააკობი ესავ რო ცილდება ბოლოში, ესამებიან ერთმანეთს. ესავ ეუბნება, წამოდი ძმაო ჩემთანაო. მამა გითხეო არ სეყირშიო, ჩემ საცხოვრებელშიო. იააკობი პირდება. ბევრი საქმე მაქვს. შვილები მყავს გასასდელი კიდევ. ბევრი რწმენა მაქვს დასათესი, მაგრამ მე შენ გპირდები. რო დადგება ჩამოვალ ბატონსა ჩემთან, მოგაკითხა მე შენ, სადა შენ თაზე არც ეყირში. ძალიან რაბი იოჰანა, მთელი თანახი გადავშალეთო, მთელი ბიბლიაო და იააკობის ჩასვლა ყესათან არ ვინახიაო. ძალიან ბევრი პასუხი რა არის? თვითონ თორა წერას. ეს მოხდება როდის იციო? როცა ყობადია წინასწარმეტყველი სიტყვები დადგებაო. როდის იქნება ესეო და ვეყალუ მოშიკიმდე არაციო ბიშპო ეტარგესა ვეაიეთალა დოლაი ამელუხა. როცა გამჩენი ღმერთი გემეგვეცხადება. ამას ეუნება იააკობი ყესავს. ადა შერავო ელ ადონი სეყირა. ავო თავდება ალეფით. ელ ლამედით. ადონი იოდით. სეყირა ჰეი. გამოდის ელია. ალეფ ლამედ იოდ ეი. ავო ელ ადონი სეყირა. ელია. როდის იქნება ამბავი და ინე ანოხი შოლეახ ლახემ. ეს ელია ნაბი იფნებო იომ აშემ აგადოლ ვეანორა. ალიქნას გამჩენა ამენ. ვალეციონ გოელ ხენი ეირაცონ ვენომარ ამენ.